მშვიდობისა მოგესალმებით. დღეს 27 ნოემბერია, ხუთშაბათი, ზუსტად 9 საათი და დილის ტალღა თქვენთვის იწყებს მუშაობას სტუდიაში. დღეს ვიმუშავებ მე ანა შამოლაძე და დემეტრე სოიძე. მოგესალმებით. მოგესალმები ანა, მივესალმები დილის ტალღის ერთგულ მაყურებელს, კი მოკლედ როგორც შენახსენე, ზუსტად 9:30-ია და ეთერშია დილის ტალღა. მომდევნო 2 საათის განმავლობაში ჩვენ ვიმუშავებთ თქვენთვის საინტერესო გადაცემა მოვამზადეთ, საინტერესო სტუმრები შემოგვიერთდებიან, ასევე ჩვენი კოლეგა ლილიანა საითაძე სუნთქვითი ვარჯიშებით შემოგვიერთდება და ეს მნიშვნელოვანია ყველასთვის და განსაკუთრებით ჩვენთვისაც, იმიტომ რომ სწორად ვისუნთქოთ, გამოთქვათ სწორად ფრაზები, ეს სუნთქვას უწყობს ხელს, რა თქმა უნდა. მოკლედ, ასევე უტყუარი ამინდის პროგნოზით ჩვენი კოლეგა კობა ფარტენაძე შემოგვიერთდება, ვნახოთ ანონსი, კიდევ რას ნახავთ ჩვენი მაყურებელი და მალე დავბრუნდებით. დღეს 27 ნოემბრის დილის ტალღის ეთერიდან გაიგებთ რა ხდება ფინანსურ სამყაროში. გაგაცნობთ აქციების ფასებსა და კრიპტოვალუტების გაცვლით კურსს. როგორ მუშაობს სუნთქვითი ვარჯიშები ჩვენს სხეულსა და გონებაზე. იოგა რუბრიკაში მოძრაობის დროა. გაგიზიარებთ სალათის რეცეპტს. ბიონსე მედიასთან თამამი კოსტუმით გამოჩნდა. თეთრი სახლის საშობაო სამზადისი და მელანია ტრამპის თამბეჭდავი გამოსვლა. ეგზორცისტის ახალ ეკრანიზაციაში სკარლეტ იოჰანსონი ითამაშებს. დეტალები ვებ სიახლეებში. გადაცემის მეორე ნაწილში დაელოდეთ დილის ტალღის სინოპტიკოს კობა ფარტენაძეს და გაიგეთ 27 ნოემბრის ამინდის უტყუარი პროგნოზი. 11 წლის ანდრია მსახურაძემ ხელოვნებისადმი ინტერესი 2 წლის ასაკში გამოავლინა. დღეისთვის პატარა მხატვარი უპირატესობას თიხაზე მუშაობასა და სახვით ხელოვნებას ანიჭებს. სამუშაო პროცესისა და ნამუშევრების შესახებ ვრცლად ჩვენს სიუჟეტში. არ გამოგრჩეთ დილის რადიო ტალღებითა და საინტერესო სტუმრებით. რუბრიკაში მეზღვაურის დღიური სარეიდო კატარღას ხალთას ცვლის მექანიკოს ჯემალ წუწუნავაზე მოგიყვებით, რომელიც 28 წელია ამ კატარღას ემსახურება. საერთაშორისო გასტრონომიული ფორუმი მიშლენის ვარსკვლავოსან შეფებთან ერთად. გასტრობათუმი ასე ქვია ფორუმს, რომელსაც ჩვენი ქალაქი 30 ნოემბრიდან 2 დეკემბრამდე უმასპინძლებს. უფრო ვრცლად ფორუმის შესახებ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ასეთია გადაცემის ანონსი, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად მომდევნო 2 საათის განმავლობაში და არსად არ გადართოთ. მანამდე უნდა გავიგოთ, როგორი ამინდი გვაქვს დღეს ჩვენს ქალაქში და სრულიად საქართველოში. მე მგონია, რომ ეს კვირაც მზიანი გვექნება, უფრო დეტალურად ეხლავე გაგიმხელთ რეგიონების მიხედვით, როგორი ამინდის პროგნოზი. დღეს ბათუმში 22 გრადუსი სითბო იქნება დღეს მაქსიმალური ტემპერატურა და დღე უნალექოთ ჩაივლის. ქობულეთში 21 გრადუსი, ქედაში 17, შუახევში 16 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ხულოში 13, ხოლო გოდერძის უღელტეხილზე 10 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა. ოზურგეთში 22 გრადუსია დღის მაქსიმალური ტემპერატურა, ურეკში 21, ლანჩხუთში 21, ჩოხატაუში 19 და ბახმაროში 11 გრადუსი სითბო იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა. ფოთში 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ანაკლიაში 22 გრადუსამდე, სოხუმში კი 20 გრადუსი სითბო იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა. ზუგდიდში 21 გრადუსია ნავარაუდები. კოპიტნარში 21. ქუთაისში 21 გრადუსი იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა. საირმე 17 გრადუსი, მესტია 13, ბორჯომში 16 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბაკურენში კი 12 გრადუსი იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა. აბასთუმანში 13 გრადუსი სითბოა მოსალოდნელი, ახალციხეში 16, გორში 17 და ცხინვალში 16 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რაც შეეხება დედაქალაქს, 15 გრადუსი სითბო იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა. დღე უნალექოთ ჩაივლის სრულიად საქართველოში, თელავში 16 გრადუსი სითბოა. ასეთია ამინდის პროგნოზი, მოკლედ უფრო დეტალურად თუ როგორი ამინდი შენარჩუნდება დღის განმავლობაში, ამაზე უკვე კობა ფარტენაძე ოდნავ მოგვიანებით ისაუბრებს. კი და ჩემი დაკვირვებით, მიუხედავად იმისა, რომ მზიანი და თბილი დღეები გვაქვს სრულიად საქართველოში ნოემბერში, როგორც კი მზე ჩავა, ძალიან ცივა.
ამაში დამეთანხმები შენც ალბათ, ხო? ისეთ ძალიან არცივად ემეტრე. კი, ძალიან ცივა. მე არ მცივა ძალიან, αλήθεια საკმაოდ ცივანა ადამიანი ვარ. ну მოკლედ მე კმაყოფილი ვარ ამ ტემპერატურით და არ მინდა რომ უფრო მეტად აცივდეს. საინტერესო რატო არის ესეთი მკვეთრი ვარდნა ღამის ტემპერატურის, ამიტომ გავარკვიეთ კობასთან, რომელიც შემოგვიერთდება გადაცემის მსვლელობისას. ეხლა კი უნდა გავაგრძელოთ გადაცემა და უნდა გავიგოთ ვალუტის ოფიციალური კურსი, მცირე ბიზნეს მიმოხილვა და რა ხდება კრიპტო სამყაროში. რამდენიმე წამში დღის კურსი ჩვენს ეთერში. 27 ნოემბერს ვალუტის ოფიციალური კურსი ასეთია. 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 70 თეთრიღებს. 1 ევროს დღევანდელი მონაცემებით 3 ლარად და 12 თეთრად შეიძენთ. ბრიტანული გირვანქა სტერლინგი 3 ლარი და 55 თეთრი ეღირება, ხოლო თურქული ლირა 6 თეთრი. რაც შეეხება კრიპტოვალუტას, 1 ბიტკოინის ღირებულება 226330 ლარს შეადგენს. 1 ეთერიუმს 7929 ლარად შეიძენთ. 1 BNB კი დღეს 2322 ლარი ეღირება. აქვე გადავალოთ თვალი ოქროს ფასს და გეტყვით, რომ დღეს 1 გრამ ოქროს 327 ლარად და 29 თეთრად შეიძენთ. ნახოთ, დაველოდოთ მონიტორზე ოქროს. დღეს განსაკუთრებულად კარგი ფასი აქვს, ესე ვთქვათ, სხვა დღეებთან შედარებით და გამოიყენეთ ეს შანსი. ინვესტორთა შორის გლობალურად პოპულარული დღესდღეობით არის Apple-ის, AMD-ის, Google-ის, Meta-ს და Amazon-ის აქციები. Apple-ის აქციების ფასმა მოიმატა 0.58% და დღეს 759 ლარად და 25 თეთრად შეიძენთ. AMD-ის ფასი კი 558 ლარი გახლავთ. Google-ის აქციების ფასი დღეს 878 ლარი და 23 თეთრია. Meta-ს ფასი დღეის ჩათვლით 1716 ლარი და 66 თეთრია. ხოლო Amazon-ის აქციების ფასი 621 ლარს და 11 თეთრს შეადგენს დღევანდელი მონაცემებით. ახლა კი დრო მინდა დაუთმოს საწვავის ფასს და გადავხედოთ ერთად. დღეს სუპერი 2 ლარი და 99 თეთრი ეღირება, პრემიუმი 2 ლარი და 79 თეთრი, რეგულარი 2 ლარი და 59 თეთრი დიზელი, 2 ლარი და 59 თეთრი ევროდიზელი კი 2 ლარი და 69 თეთრი. დავიწყოთ დილა ახალი ციფრებით. ასეთი იყო მცირე ბიზნეს მიმოხილვა დილის ტალღის ეთერში. ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას და როგორც გადაცემის მსვლელობისას აღვნიშნეთ, ანა ჩვენი კოლეგა ლილიანა საიცაძე უნდა შემოგვერთდეს, რადგან მოძრაობის დროა. უნდა გვასწავლოს სუნთქვითი ვარჯიშები. შეუძლია თუ არა ერთ ღრმა სუნთქვას შეცვალოს ჩვენი მთელი დღე. იცით როგორ ჩაისუნთქოთ ბედნიერება და ამოისუნთქოთ სტრესი. რა დაგვეხმარება ამ ყველაფერში? რა თქმა უნდა, იოგას სუნთქვის მარტივი ტექნიკები, რომელსაც დღეს მანონი ბერიძე გვასწავლის. ნამასტე. ნამასტე, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. პირველ რიგში მოდი გითხარი, რას აკეთებს ერთი ღრმა სუნთქვა ჩვენს სხეულსა და გონებაში. სუნთქვით ტექნიკებს შეუძლია იმუშაოს ჩვენს ნერვულ სისტემაზე და ამისათვის არსებობს ძალიან ბევრი სუნთქვითი ვარჯიშები. დღეს შეგვიძლია ვცადოთ დამამშვიდებელი სუნთქვა, მაგალითად, რომელიც გვეხმარება, რომ ჩვენი ნერვული სისტემა დავამშვიდოთ და ჩვენი ემოციები ვაკონტროლოთ. როგორ უნდა ვისუნთქოთ სწორად და როგორ შეიძლება რომ სუნთქვა დაგვეხმაროს ამ ყველაფერში? ნახოთ. ახლა ვცადოთ სუნთქვითი ტექნიკა, რომელსაც ქვია ნესტოებით მონაცვლეობითი სუნთქვა. ამის ძალიან მარტივი ახსნის ტექნიკა არის სამი თითით შეგვიძლია გავაკეთოთ, აი მაგალითად საჩვენებელი თითი შუბლზე შეგვიძლია მოვათავსოთ, ცერა თითი მარჯვენა ნესტოზე და შუა თითი შეგვიძლია მოვათავსოთ მარცხენა ნესტოზე. ეს სამი თითი გვეხმარება იმისათვის, რომ ვაკონტროლოთ ჩასუნთქვა და ამოსუნთქვის პროცესი. ესე იგი, შეგვიძლია ჩავისუნთქოთ მარჯვენა ნესტოთი, ჩავკეტოთ ნესტო, შევიკავოთ სუნთქვა 5 წამით და ამოვისუნთქოთ მარცხენა ნესტოთი. შეგვიძლია ჩავისუნთქოთ მარცხენა ნესტოთი, შევიკავოთ სუნთქვა 5 წამით, 2, 3,
4 5 ამოვისუნთქეთ მარჯვენა ნესტოთი. თვალები ამ დროს შეგვიძლია დავხვიჭოთ. ან დავხვიჭოთ. თუ გვეკარგება კონცენტრაცია, იოგაში არსებობს ასეთი სახელწოდება დრიშტი, რომელსაც ქვია, აი ერთი წერტილის არჩევა, აი იმ წერტილს ვუყურებთ, რომ უფრო არ გაგვეფანტოს ჩვენი გონება და შევინარჩუნოთ კონცენტრაცია ჩვენს შიგნით. ანუ ამის გაკეთება შეგვიძლია მაშინაც, თუ გვაქვს ცხვირის გარკვეული პრობლემები. ჩემ შემთხვევაში მე მაქვს ძგიდე, რომელიც მიშლის ხოლმე ხშირად ხელს სუნთქვაში, თუმცა ამ შემთხვევაში დიდად არ შეუძლია ხელი კი. არსებობს აი სხვა ტექნიკები, რომლებიც მაგალითად თუ გვიჭირს ცხვირით სუნთქვა, გავაკეთოთ გამაგრილებელი სუნთქვა მაგალითად, რომელიც გვეხმარება, რომ აი როდესაც იოგას განსაკუთრებით აშთანგა იოგას ვაპრაქტიკებთ, აი ჩვენი გულის სემა ჩქარდება, ჩვენი სხეული, ჩვენი ხურდება, ასე ვთქვათ და შეგვიძლია გავაკეთოთ გამაგრილებელი სუნთქვა. ეს გამაგრილებელი სუნთქვის ტექნიკა ჩვენს სხეულს აგრილებს და გონებას ამშვიდებს. შეგვიძლია ესეც ვცადოთ. არის ორი ვარიანტი, ჩვენი ენით ვაკეთებთ ესეთ მოძრაობას. და ადამიანები, რომლებიც ამას ვერ აკეთებენ, შეუძლიათ გააკეთოთ ეს ვარიანტი. ეს მარტივია ბევრად ჩემთვის. შეგვიძლია გავაკეთოთ ან ეს ვარიანტი, ან ეს და ჩავისუნთქოთ იმ მდგომარეობით, რომელიც ახლა გაჩვენეთ. ჩავისუნთქეთ. მოუკუმეთ პირი და ცხვირით ამოვისუნთქეთ. ჩავისუნთქეთ. მოუკუმეთ პირი, ამოვისუნთქეთ. ჩავისუნთქეთ. ცხვირით ამოვისუნთქეთ. ანუ ეს კონკრეტული სუნთქვის ვარჯიში გვეხმარება, რომ გავაგრილოთ სხეული და ამოუშვათ ჩვენგან გარკვეული სტრესი. კი, ეს შეგვიძლია ასევე ორსულობის დროს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძალიან მალე ხურდება ჩვენი სხეული. გადახურებისგან რო დავიცვათ, შეგვიძლია ვცადოთ ეს ტექნიკა. ბოლოს შეგვიძლია აი ნებისმიერი სუნთქვითი ტექნიკის შემდეგ გავაკეთოთ უჯაის სუნთქვა, ცხვირით ჩავისუნთქოთ ღრმად და პირით ამოვისუნთქოთ. მაქსიმალურად ვეცადოთ ამოსუნთქვის დროს დავიხმაროთ ჩვენი ყელის აი ეს ნაწილი, უჯაის სუნთქვას ეძახიან ოკეანის სუნთქვასაც, უნდა ამოუშვათ ოკეანის ხმა ჩვენი სხეულიდან. და ამოსუნთქვას გამოვაყოლოთ მაქსიმალურად ის ნეგატივი, რომელსაც ყოველდღიურობაში ვიღებთ და ყველაფერი, რაც ჩვენს გონებაშია და აღარ გვჭირდება. ცხვირით ღრმად ჩავისუნთქოთ, შეგვიძლია ხელები დავიდოთ დიაფრაგმაზე და მუცელზე. ჩასუნთქვასთან ერთად ვიგრძნოთ დიაფრაგმის გაფართოება. ჩავისუნთქეთ და ამოვისუნთქეთ პირით. კიდევ ერთხელ ჩავისუნთქეთ. ერთხელ ვსადოთ კიდევ. ეხლა შეგვიძლია შევაერთოთ ხელის გულები. გავახუროთ ხელის გულები, ისე რომ სიმხურვალე ვიგრძნოთ ხელის გულებს შორის და შემდეგ ეს გახურებული ხელის გულები მივიტანოთ სახის კანთან, ისე რომ შევიგრძნოთ ჩვენი სითბო და ენერგია. შეგვიძლია მოვატაროთ ჩვენს სახეს და ჩამოვიტანოთ გულმკერდთან ჩვენი ხელის გულები. ნამასტე. საინტერესოა, მართლა წამოვიდა სიმხურვალე. კი, მოდის ჩვენი ენერგია, აი ჩვენს ხელის გულებში და შეგ გვეხმარება ეს. გვეხმარება, რომ შევიგრძნოთ ჩვენი ენერგია და სითბო საკუთარი სხეულის მიმართ გამოვხატოთ სიყვარული და მადლიერება. ასევე შეგვიძლია ვცადოთ ცეცხლოვანი სუნთქვის ტექნიკა, რომელიც სრულდება განსხვავებულად, არის რამდენიმე ვარიანტი. დღეს გავაკეთოთ ყველაზე მარტივი ვარიანტი. ხელები ჩვეულებრივად მუხლებზე მოვათავსოთ. ცხვირით უნდა ვისუნთქოთ, ოღონდ ეს სუნთქვა გვეტყობა ჩვენს მუცლის კუნთზე. აი თუ დავაკვირდებით ჩვენს მუცელს, მუცელი მოძრაობს, აი გადის გარეთ, განზე და შემოდის შიგნით. გავაკეთოთ აი მაგალითად ჯერ ნელა, ჩავისუნთქეთ ცხვირით ღრმად და ამოვისუნთქეთ სწრაფად. ისე რომ მუცელი შევიტანეთ შიგნით. შესუნთქვა და ეს შეგვიძლია შემდეგ სწრაფად გავაკეთოთ. ეხლა გავაკეთებ მე და შეგიძლია შენც გაიმეორო. მე ჯერ ვისწავლი შენგან. აი აქ გეტყობა მუცლის კუნთზე. ეს სუნთქვითი ტექნიკა.
ანუ შეგიძლია აკეთო დიდხანს, მაგრამ სასურველია თუ რაიმე პრობლემა გვაქვს, აი მაგალითად ასთმა ან სუნთქვითი პრობლემა, სულობის დროსაც არ შეიძლება ეს. აი ძალიან გაგაბრუებს და შენ სხეულში მოვა, აი რაღაცნაირად თითქოს ცეცხლი დაანთე. მაგრამ როცა შემდეგ დაასრულებ, იგრძნობ როგორ გათავისუფლდი, აი რაღაც იმ ზედმეტი რაღაცისგან, რომელიც შენს მხრებზეა და ვერ ხედა უბრალოდ. მანანი გვეხმარება თუ არა ეს კონკრეტული სუნთქვითი ვარჯიშები ჩვენი თავის შეცნობაში? რა თქმა უნდა გვეხმარება, რადგან როდესაც ვიწყებთ სუნთქვით პრაქტიკას, ხვდებით თუ რამდენად სჭირდებოდა ჩვენს სხეულს და ჩვენს გონებას ეს ტექნიკა, რომ გვეგრძნო სიმშვიდე და თავისუფლება ჩვენს გონებაში. ამ სუნთქვითი ტექნიკებით ვსწავლობთ ჩვენს შინაგან სამყაროს. ვეცნობით ჩვენს დადებით და აი უარყოფით თვისებებს, ვეცნობით ჩვენს თავს შინაგანად და ჩვენს ემოციების კონტროლს ვიწყებთ. არის დღევანდელი ცხოვრება ძალიან სტრესული, ამიტომ შეგვიძლია ამ სუნთქვითი ტექნიკებით ვაკონტროლოთ. შეიძლება ბოლომდე ვერა, მაგრამ ვეცადოთ, რომ ვაკონტროლოთ ჩვენი ემოციები. ასევე შეგვიძლია ვცადოთ დღის ნებისმიერ მონაკვეთში ესეთი ტექნიკა, რომელსაც ეწოდება პეპლის ჩახუტება. ცერათითები შეგვიძლია გადავაჯვარედინოთ, მივიტანოთ ახლოს გულმკერდთან და ვისუნთქოთ ცხვირით ნაზად. სუნთქვაზე არ გვაქვს ამ დროს კონცენტრაცია, გვაქვს ჩვენ სხეულზე. წარმოვიდგინოთ, რომ ეს ჩვენი ხელები არის პეპლის ფრთები და ვაკეთებთ პატარა ბიძგს მარჯვენა ხელით გულმკერდისკენ, შემდეგ მარცხენით. ჩავისუნთქეთ, ნაზად ამოვისუნთქეთ. ვაკეთებთ, აი ტემპი ავირჩიოთ, როგორი ტემპითაც გვესიამოვნება და მივყვებით ამ ტემპს. შეგვიძლია სუბუქად და ნაზად ვისუნთქოთ ცხვირით. ამით გამოვხატავთ მადლიერებას და სიყვარულს ჩვენი სხეულის მიმართ. ვეუბნებით, რომ ჩვენ ვართ მასთან და მხარს ვუჭერთ ნებისმიერ მომენტში და ნებისმიერ მონაკვეთში და ვამშვიდებთ ჩვენს გონებას ამ პატარა ბიძგებით. ასევე შეგვიძლია გადავაჯვარედინოთ ჩვენი იდაყვები, შემოვეხვიოთ ჩვენს თავს, ოდნავ მომბრგვალდეთ ხერხემალში, თავი დაუშვათ დაბლა, იქეთ-აქეთ გაუმოძრავდეთ, ჩავეხუტოთ ჩვენს თავს. და შემდეგ ჩამოვუშვათ ხელები დაბლა. სულ ეს იყო. ეს იყო. შეგვიძლია გავაკეთოთ დღის ნებისმიერ მონაკვეთში, ასევე აი რამდენიმე იოგას პოზა, რომლებიც დაგვეხმარება, რომ ასევე მხნედ ვიგრძნოთ თავი და მხოლოდ აი სუნთქვაზე არ ვიყოთ ორიენტირებული, იმიტომ რომ ჩვენი სხეულიც მოითხოვს მოძრაობას. აი ხელები უნდა იყოს მხრების სიგანეზე, მუხლები დავაშოროთ მენჯის სიგანეზე. და გავაკეთოთ ძალიან მარტივი იოგას პოზა, რომელსაც ეწოდება კატა ძროხა, ერთდროულად ვაკეთებთ. შესუნთქვა. უნდა გავიხედოთ მაღლა. ამოსუნთქვა მოუმრგვალდით ხერხემალში. შიგნით ვიყურებით ნიკაპი გულმკერდისკენ. შესუნთქვა გავიხედეთ მაღლა. ამოსუნთქვა მომრგვალება. შესუნთქვა. შეგვიძლია ეს გავაკეთოთ რამდენჯერმე. ამოსუნთქვა. სულ ეს იყო. სულ ეს იყო. თუ გაინტერესებთ, როგორ მუშაობს ეს ყველაფერი, შეგიძლიათ რომ თქვენ თვითონ სცადეთ. მადლობა. მადლობა. მადლობა ლილი, ამ ვარჯიშისთვის და ამ რჩევებისთვის აუცილებლად გავითვალისწინებთ ჩვენ და როგორც კი აყვები ამ ტესტს, შემდეგ მთელი დღე და მთელი ცხოვრებაც ბედნიერად გაატარებთ და მშვიდად. არ იქნები აფორიაქებული, ესე ვთქვათ. ეხლა კი უნდა გავაგრძელოთ გადაცემა და უნდა შევიხედოთ სოციალურ ქსელში. ინტერნეტ სივრცეში, ვებ სიახლეები ჩვენს ეთერში.
ფორმულა 1-ის ლას-ვეგასის გრან-პრიზე მოულოდნელად ბეონსე და ჯეიზი გამოჩნდნენ. მომღერალი თავადაც იჯდა სარბოლო ავტომობილში, რომელსაც მსოფლიოს 7 გზის ჩემპიონი ლუის ჰამილტონი მართავდა. ბეონსემ ფორმულა 1-ის ლას-ვეგასის გრან-პრიზე შეკრებილ საზოგადოებას სიურპრიზი გაუკეთა და მოულოდნელად ღონისძიებაზე მეუღლესთან ერთად გამოჩნდა. მომღერალი რბოლაზე სათანადო იმიჯით წარდგა, მას ლუი ვიტონის სპეციალური შეკვეთით შეკერილი შესაფერისი კომბინიზონი იცვა, რომელიც მკერდამდე ჰქონდა შეხსნილი. ბეონსეს სტუმრობის ამსახველი კადრები ფორმულა 1-ის სოციალურ ანგარიშზე გამოქვეყნდა. გრან-პრიზე სტუმრობის ვიდეო ინსტაგრამზე თავად პოპულარს გააზიარა. ვიდეოში ის ფერარის სარბოლო ავტომობილის მგზავრის სავარძელში ჯდება, რომელსაც მსოფლიოს 7 გზის ჩემპიონი ლუის ჰამილტონი მართავდა. მოგვიანებით კი კამერებმა დააფიქსირეს ჰამილტონი, რომელიც ფორმულა 1-ის მთავარი გადაკვეთის წერტილია მუსიკასა და მოდის ინდუსტრიასთან. როცა ის ბეონსესა და ჯეიზის ესაუბრებოდა ვარსკვლავურ წყვილსა და სპორტსმენს შორის წინა შეხვედრა 2009 წლის გრან-პრიზე შედგა. ბეონსესა და ჯეიზის გამოჩენამ კიდევ უფრო გააძლიერა ლას-ვეგასის გრან-პრის ვარსკვლავური ატმოსფერო, რომელიც სწრაფად იქცა ფორმულა 1-ის ერთ-ერთ ყველაზე გასართობ ღონისძიებად 2023 წლის დებიუტის შემდეგ, თუმცა ისინი არ ყოფილან გრან-პრის ერთადერთი ვარსკვლავური სტუმრები. ავტორბოლის უიკენდის განმავლობაში კამერებმა ასევე დააფიქსირეს ტრევის სკოტი, სინთია ერივო, მაიკლ დუგლასი, კეთრინ ზეტა ჯონსი, გორდონ რამზი, ბენ აფლეკი და სხვა ცნობილი სახეები, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ლას-ვეგასისა და მაიამის გრან-პრი მთავარ სპორტულ მოვლენასთან ერთად კულტურულ ღონისძიებებსაც წარმოადგენს. გადავიდეთ შემდეგ თემაზე. 24 ნოემბერს ვაშინგტონში თეთრი სახლის ჩრდილოეთ ფლანგზე წინ უკვე ტრადიციად ქცეული საშობაო განწყობა იგრძნობა. 2025 წლის საშობაო ნაძვის ხის მისაღებად პირველი ლედი მელანია ტრამპი ელეგანტურად გამოჩნდა. თეთრი სახლის დეკორის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი წელს კონკოლორის ჯიშის იმფოსინგლი 25 ფუნტიანი ნაძვი გახდა, რომელიც მიჩიგანის სიდნის პატარა ქალაქში კორსონს თრი ფარმსის მეორე თაობის მარად მწვანე ფერმაზეა გაზრდილი. ფერმის მფლობელებმა რექს და ჯესიკა კორსონებმა წელს ეროვნული საშობაო ნაძვის ხის ასოციაციის გრანდ ჩემპიონის ტიტულიც მოიპოვეს. პატივი, რომელიც მათ დაუღალავს შრომასა და სეზონური სოფლის მეურნეობის სიყვარულს ასახავს. ნაძვის ხის თეთრ სახლში ჩამოტანა წელსაც განსაკუთრებულად დრამატული სცენა იყო. თოვლისფერი ეტლი, ცხენების ფლოქვების ხმა და სადღესასწაულო ხმოვანება ქმნიდა ნამდვილ ამერიკულ სადღესასწაულო სიმბოლიკას. მომენტი ბევრმა ფოტოგრაფმა გადაიღო. ნაძვისხე მალე ლურჯ ოთახში დაიდგმება სივრცეში, რომელიც ყოველ წელს გარდაიქმნება თეთრი სახლის ყველაზე ამაღლებული სადღესასწაულო დეკორაციის ეპიცენტრად. სწორედ იქ შეიკრიბებიან სტუმრები, პოლიტიკური ლიდერები, ბავშვები და უბრალო დამთვალიერებლები, რათა საკუთარი თვალით იხილონ ნაძვისხე, რომელიც ამერიკული დღესასწაულის განწყობის სიმბოლოდ იქცა. მელანია ტრამპი, როგორც ყოველთვის შეუდარებელი იყო, გამოსვლისთვის მან აირჩია დიორის თეთრი პალტო და მანოლო ბლანკის ფეხსაცმელი. ლუკი დაასრულა ელეგანტური მაღალყელიანი წითელი ხელთათმანებით, რომელიც წლის ყველაზე ძლიერი ტრენდია. აი ესეთი ამბებია ინტერნეტ სივრცეში და დღევანდელი ვებსიახლეები ამ ინფორმაციით ამოიწურა. მადლობა ანა საინტერესოებისთვის. ჩვენ კი უნდა გავაგზავნოთ გადაცემან და შენი კერძის დრო მოვიდა ჩვენს ეთერში. იაპონიაში უნდა ვიმოგზავროთ, რადგან კონკრეტულად ქეთა თხილაიშვილი ჩვენი კოლეგა მოამზადებს ამჯერად იაპონურ სალატს ლორითა და მოხარშული კარტოფილით. ძალიან საინტერესოა ვნახოთ რუბრიკა შენი კერძი. როგორ ხართ? მე ვარ ქეთა თხილაიშვილი. დღეს გიმზადებთ იაპონური კარტოფილის სალატს. დაგჭირდება მოხარშული კარტოფილი, წინასწარ კარგად გაგრილებული, ასევე დაგჭირდება კონსერვირებული სიმინდი, ლორი, მწვანე ხახვი, იტრი, დოგვი, არაჟანი, შავი პილპილი და მადილი. ეს სალათიც ძალიან მარტივად მზადდება, უბრალოდ ყველაფერი არის დასაჭრელი, შესაქმაზი და შემდეგ გემრიელად მისარწმევით. მოხარშულ კარტოფილს არ ვჭრით, უბრალოდ გადაგვაქვს ჯამში. ძალიან ოდნავ ესე უბრალოდ უნდა დავჭყლიდოთ, ისე რომ სუპიური არ ვიღოთ, მაგრამ ნუ რაღაც სადღაც შუაში.
აი ესე. დაახლოებით ესეთი რაღაც რომ მივიღოთ. დავუმატოთ ახლა ცოტა მარილი. შავი ბულბილიც. კიდევ დავაბურიოთ. ესე. ეს ცოტა ხანი გვერდით გადავდოთ, ავიღოთ კიტრი. კიტრს არ მჯერად არ ვთვლით. ძალიან მარტივად ესე უბრალოდ დავჭრით. ესე. გადავიტანოთ ეს კარტოფილთან. ავიღოთ ახლა ორი ცალი მოხარშული კვერცხი, კვერცხსაც სუსტად ისე ვჭრით, როგორც კიტრი დავჭერით. კვერცხიც დაიჭრა. ესეც გადავიტანოთ ხა გოსტნეულთან. ესე. ეხლა დავჭერთ ორი. ორი ცხაზებად უბრალოდ ესე. და შემდეგ კუბებად. ნახეთ რა მარტივად ვამზადებ, თუმცა ძალიან სწრაფად და ძალიან გემრიელადაც. გადავიტანოთ ახლა სიმინდი. სიმინდი ორი სუფრის კოვზე. აი ესე. ახლა დავწერთ ცოტა მწვანე ხახვი. აი ესე. მწვანე ხახვი განსაკუთრებით უხდება ყველა სალატს საერთოდ, იმიტომ რომ ზოგადად ისეთი გემო აქვს, რომ ყველაფერს უხდება. მაგრამ სალათებს განსაკუთრებით. მოკლედ, სალათის ბაზა მზად არის, ეხლა დაგვჭირდა მხოლოდ соуსი მოსამზადებელი. ისვისაც აქ მაქვს არაჟანი და აქ მაქვს დოგვი. დოგვი უნდა გადავიტანოთ არაჟანში, დაახლოებით 2 ჩაის კოვზი, ოღონდ სავსე ჩაის კოვზი. დავუმატოთ ასევე მარილი. შავი პიპილიც. ამას კარგად ახლა ამოვურიოთ. გადმოვდგათ სალათი ჩვენსკენ და ეს ჩვენი ახლა მომზადებული соуსი გადავიტანოთ სალათში. ბევრს ურჩევნია მაგალითად არაჟანზე უფრო მეტად მაიონეზის გამოყენება, მაგრამ მე გირჩევდით, რომ სულ არაჟანი გამოიყენოთ, იმიტომ რომ თან უფრო გემრიელია და თან გაცილებით უფრო ჯანსაღიც არის არაჟანი ვიდრე მაიონეზი. ეხლა ამ ყველაფერს კარგად ამოვურიოთ და შეგვიძლია რომ გემრიელად მივირთოთ. კარგად ავურიეთ, ნახეთ რა კარგად გამოგვივიდა. ეხლა ეს დავაგემოვნოთ, გეტყვით როგორია. იაპონელებმა მოკლედ იციან გემო. იმიტომ რომ ყველა კერძი, რაც მათი რეცეპტით მაქვს მომზადებული, ყველამ გაამართლა, იმიტომ რომ ყველა ჩაჯდა იმ გემოებში, მე რაც ძალიან მიყვარს. ამიტომ აუცილებლად მომზადეთ, ვისაც აზიური სამზარეულო ჯერ არ გაქვთ გასინჯული, აუცილებლად სცადეთ და ვისაც აზიური სამზარეულო გიყვართ, თქვენ განსაკუთრებით მოგეწონებათ ეს სალათი. მე დღეისთვის ამით დაგიმშვიდობებით, მომდევნო რუბრიკამდე, კეთილი სრულებით, ნახვამდის. დავბრუნდით ეთერში, მადლობა ქეთას. ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას თბილისის დროით ზუსტად 9 საათი შესრულდა და უნდა გავიგოთ რა ხდება საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. პირდაპირ ეთერში ჩვენი კოლეგა სულხან წულუკიძე შემოგვიერთდება. სულხან, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმები ჩვენს ერთგულ მაყურებელს, წარმატებულ და სასიამოვნო დღეს გისურვებთ. დიახ, 9 საათია და ახალი ამბების დრო.
პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო საკანონმდებლო პაკეტი, რომლის გათვალისწინებით ანტიკორუფციული ბიურო და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური უქმდება. ანტიკორუფციული ბიურო და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური 2026 წლის 1 მარტიდან იქნება ლიკვიდირებული. ამ ორი სამსახურის ფუნქცია და უფლებამოსილებები კი აუდიტის სამსახურს გადაეცემა. გარდა ამისა, 1 იანვრიდან ბიზნეს ომბუდსმენისა და მისი მოადგილის თანამდებობებიც უქმდება. ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი კი ლიკვიდირებული იქნება. პარლამენტმა ბიზნეს ომბუდსმენის შესახებ კანონის ძალდაკარგულად გამოცხადებას მხარი უკვე დაუჭირა. საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი ფრაქცია ქართულმა ოცნებამ წარადგინა. ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე დროებითი ადმინისტრაციულ-ტერიტორიული ერთეულის გაუქმების და ადმინისტრაციის ლიკვიდაციას პარლამენტმა მხარი დაუჭირა. შესაბამისი გადაწყვეტილება 86 ხმით 1 მოსმენით მიიღეს. ქართული ოცნების ინიციატივით და მხარდაჭერით ძალადაკარგულად ცხადდება უკაცრავად ორი კანონი ყოფილ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარებისთვის სათანადო პირობების შექმნის შესახებ, კანონი და ყოფილ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში კონფლიქტის შედეგად საქართველოს ტერიტორიაზე დაზარალებულთა ქონებრივი რესტიტუციისა და კომპენსაციის შესახებ კანონი. დროებითი ადმინისტრაცია 2026 წლის 1 იანვრიდან იქნება ლიკვიდირებული. ადმინისტრაციის თანამშრომლებს მიეცათ კომპენსაცია. საქართველოს პარლამენტში მყოფმა პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ ისაუბრა უმაღლესი განათლების რეფორმაზე. ირაკლი კობახიძის განმარტებით რეფორმის აუცილებლობა განათლების სისტემაში არსებულმა პრობლემებმა და გამოწვევებმა განაპირობა. როგორც პრემიერი აცხადებს, მისი მიზანია ერთდროულად განათლების ხარისხისა და რეგიონების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება. დამატებითი განმარტება გააკეთა მე-12 კლასთან დაკავშირებით და თქვა, რომ თუ მოსწავლეს ექნება სურვილი დაამთავროს მე-12 კლასი და განაგრძოს სწავლა საზღვარგარეთ, ამის ყველანაირი პირობა ექნება შექმნილი. პრემიერმა განაცხადა, რომ კერძო სკოლებს შეიძლება შეინარჩუნონ 12 წლიანი სასწავლო პროგრამა, ხოლო რაც შეეხება საჯარო სკოლებს, შეიქმნება სპეცკლასების საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელების მსურველთათვის. ინტერპელაციის კიდევ ერთი მთავარი საკითხი Eagle Hills-ის პროექტი იყო. პრემიერ-მინისტრი ყველა იმ განცხადებასა და კრიტიკას გამოეხმაურა, რაც პროექტთან დაკავშირებით გაჟღერდა. მისი განმარტებით, მიწისნაკვეთების თანამესაკუთრედ რჩება საქართველოს სახელმწიფო, რაც შეეხება მიწის გასხვისებას პარტნიორ კომპანიას არ აქვს მიწის გასხვისების არავითარი შესაძლებლობა. პრემიერის განცხადებით, ეს მიწები შეიძლება მხოლოდ ერთადერთი დანიშნულებით იყოს გამოყენებული და ეს არის უშუალოდ კონკრეტული დეველოპერული პროექტის განხორციელება. მისი განმარტებით, ყველა ეს პირობა სახელმწიფოსა და Eagle Hills შორის დადებული ხელშეკრულებით არის გარანტირებული. პრემიერმა განაცხადა, რომ Eagle Hills-ის პროექტი ჯამში დაახლოებით 850 ჰექტარ ტერიტორიაზე ხორციელდება, საიდანაც კრწანისის ტერიტორია მოიცავს დაახლოებით 600 ჰექტარს, ხოლო გონიოს ტერიტორია დაახლოებით 250 ჰექტარს. პროექტის განხორციელების ეტაპზე შეიქმნება 24,000-ზე მეტი სამუშაო ადგილი და პროექტის დასრულების შემდეგ 8,000-ზე მეტი მუდმივი სამუშაო ადგილი. ათონელის სასახლესთან 4 ოქტომბერს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით დაკავებული პოლიტიკოსების საქმე არსებითად განსახილველად სასამართლოს გადაეცა. მოსამართლე ირაკლი შვანგირაძემ ყველა მათგანის მიმართ შეფარდებული აღკვეთის ღონისძიება პატიმრობა გადასცინჯა და ძალაში დატოვა. ცნობისთვის მურთაზ ზოდელავას, პაატა ბურჭულაძეს და ირაკლი ნადირაძეს ბრალდება ჯგუფური ძალადობის ორგანიზებასა და ხელმძღვანელობას ედავება. ასევე წარდგენილი აქვთ ბრალდება მოწოდებებზე კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შეცვლისკენ და სახელმწიფო ხელისუფლების დამხობისკენ, რაც შერის სახე და ზომა 9 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დღეს კი თბილისის საქალაქო სასამართლოში 4 ოქტომბრის მოვლენებთან დაკავშირებით დაკავებულ 54 ბრალდებულთაგან ნაწილის წინა სასამართლო პროცესი გაიმართება. სწორედ ეს იყო არცი ერთი წლის წინ გაკეთებული განცხადების, რომ ევროკავშირთან დაკავშირებული თემები პოლიტიკური ბრძოლის იარაღად არ გვინდა იყოს გამოყენებული, მაგრამ მეორე მხრივ მთელი ერთი წელია ზუსტად ამას ვხედავთ და ვიზა ლიბერალიზაციაც ამის ნაწილია, განაცხადა საგარეო საქმეთა მინისტრმა მაკა ბოჭორიშვილმა საქართველოს პირველი არხის გადაცემაში. ამ განცხადებით მაკა ბოჭორიშვილმა გადაცემის წამყვანის შეკითხვას უპასუხა, რამდენად არსებობს ქვეყნის ან კონკრეტული მიზნობრივი ჯგუფების მიმართ ვიზა ლიბერალიზაციის გადახედვის საფრთხე. ევროკავშირიდან საქართველოს ხელისუფლების მიმართ ბოლოდროიდელი კრიტიკული გზავნილების გათვალისწინებით.
გამოშვება სულცხოვეთის სიახლეებით განვაგრძობთ ჰონგ-კონგის ტაიპოს რაიონში საცხოვრებელ კორპუსებში გაჩენილი მასშტაბური ხანძრის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 44-მდე გაიზარდა. დაკარგულად ითვლება 279 ადამიანი, ინფორმაციას BBC ავრცელებს. საცხოვრებელი კომპლექსი, სადაც ხანძარი გაჩნდა 8 შენობისგან შედგება და 2000-მდე საცხოვრებელ ბინას ითვლის, სადაც 4600 ადამიანი ცხოვრობს. მედიის ცნობით, ცეცხლი მაშინ გაჩნდა, როდესაც ტერიტორიაზე მიწისქვეშა სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობდა. მოხდართან დაკავშირებით სამშენებლო კომპანიის 3 აღმასრულებელი დირექტორი დააკავეს სიცოცხლის გაუფრთხილებლობით მოსპობის ბრალდებით, რომელიც დაკავშირებულია აალებადი მასალების, მათ შორის ბამბუკის და პოლისტიროლის ქაფის გამოყენებასთან, რამაც შესაძლოა ხანძრის სწრაფად გავრცელება გამოიწვია. ხანძარს, რომელსაც უმაღლესი მეხუთე დონე მიენიჭა, 800-ზე მეტი მეხანძრე მაშველი ებრძვის. 香港特区政府官员表示，特区政府高度重视此次事件，迅速协调消防、医疗及民政等。 თეთრ სახლთან ახლოს ეროვნული გვარდიის 2 ჯარისკაცი ცეცხლსასროლი იარაღით დაჭრეს. მედიის ინფორმაციით დაჭრილთა მდგომარეობის შესახებ დეტალები ჯერჯერობით უცნობია. პოლიციაში განაცხადეს, რომ ეჭვიტანილი დაკავებულია და შემთხვევის ადგილი უსაფრთხოა. თეთრი სახლის პრესპიკერმა კაროლინ ლევიტმა აღნიშნა, რომ დონალდ ტრამპი მომხდარის შესახებ ინფორმირებულია. როგორც მედია წერს, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი სროლის დროს უესტ ჰამ ბიჩის გოლფის მოედანზე იმყოფებოდა. ვაშინგტონის პოლიციის დეპარტამენტის წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ ჯერჯერობით უცნობია თავდასხმის მოტივი და ის, თუ რა იარაღი გამოიყენა ეჭვმიტანელმა. ეს იყო ჩემს ხელთარსებული ბოლო ინფორმაცია. მთავარს უკვე 10 საათიდან ჩემი კოლეგა სოფო ხელოძე გაუძღვება, მე კი ტრადიციულად ხვალამდე გემშვიდობებთ. ნახვამდის. დავბრუნდით ეთერში, შევახსენოთ მაყურებლებს, ვინც ახლა შემოგვიერთდა. თქვენ უყურებთ გადაცემა დილის ტალღა, სტუდიაში მე დემე ზოიძე და ანა შამილაძე ვმუშაობთ. ახლა კი ვნახოთ გადაცემის ანონსი და მალე დავბრუნდებით. დაელოდეთ დილის ტალღის სინოპტიკოს კობა ფარტენაძეს და გაიგეთ 27 ნოემბრის ამინდის უტყუარი პროგნოზი. 11 წლის ანდრია მსახურაძემ ხელოვნებისადმი ინტერესი 2 წლის ასაკში გამოავლინა. დღეისთვის პატარა მხატვარი უპირატესობას თიხაზე მუშაობასა და სახვით ხელოვნებას ანიჭებს. სამუშაო პროცესისა და ნამუშევრების შესახებ ვრცლად ჩვენს სიუჟეტში. არ გამოგრჩეთ დილის რადიო ტალღებითა და საინტერესო სტუმრებით. რუბრიკაში მეზღვაურის დღიური სარეიდო კატარღას ხალთას ცვლის მექანიკოს ჯემალ წუწუნავაზე მოგიყვებით, რომელიც 28 წელია ამ კატარღას ემსახურება. საერთაშორისო გასტრონომიული ფორუმი მიშლენის ვარსკვლავოსან შეფებთან ერთად. გასტრობათუმი ასე ქვია ფორუმს, რომელსაც ჩვენი ქალაქი 30 ნოემბრიდან 2 დეკემბრამდე უმასპინძლებს. უფრო ვრცლად ფორუმის შესახებ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. და როგორც აღნიშნეთ, ახლა უნდა შემოგვიერთდეს ჩვენი კოლეგა კობა ფარტენაძე უტყუარი ამინდის პროგნოზით გავიგოთ, როგორი ამინდი შენარჩუნდება დღევანდელ დღეს სრულიად საქართველოში. კობა, დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა. მოგესალმებით, მივესალმები ყველას დღეს საქართველოში. ისე როგორც გასულ დღეებში, ისე მზიანი ამინდია მოსაუბრებელი. ჯერჯერობით არც გაავდრებას არ ვალოდებით ამ მომენტისთვის ბათუმში 14 გრადუსი სითბოა, დედაქალაქში 3 გრადუსი აღინიშნება, გურიაშოვსა და იმერეთში 11 გრადუსია, მოკლედ დასავლეთში გაცილებით თბილი ტემპერატურული ფონი გვაქვს, ვიდრე აღმოსავლეთში, თუმცა ქვეყნის ტერიტორიის ორივე ნაწილზე საკმაოდ მოიმატებს დღის განმავლობაში ტემპერატურა და დასავლეთში 20-22, აღმოსავლეთში კი 17-19 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსაუბრებელი, ასევე მთიან და მაღალმთიან ზონაშიც დღეს საკმაოდ თბილი ამინდია, მოკლედ წლის ამ სეზონისთვის, როცა უკვე თოვლის საფარიც უნდა იყოს ჩამოყალიბებული, პირიქით საკმაოდ მაღალი და მაქსიმალური ტემპერატურები ფიქსირდება მთიან ზონაშიც 12-14 გრადუსი, მაღალმთაში და 14-16 გრადუსი დაბალ მთიან რაიონებში, შესაბამისად საკმაოდ თბილად დასრულდება მიმდინარე წლის ნოემბერი და მზიანი დღით დავემშვიდობებით
ნოემბერს და ნახოთ როგორი იქნება ზამთრის პირველი თვე, ამას უკვე გრძელვადიან პროგნოზში გეტყვით რამოდენიმე დღეში. მანამ კი გეტყვით, რომ მიმდინარე თვეში არ გაგვიავზრდება და მზიანი დღეები გაგვიგრძელდება. კონკრეტულად ბათუმში დღეს +22 გრადუსი იქნება, მოსალოდნელია მზიანი ამინდი, ქობულეთში 21 გრადუსი იქნება, ასევე მზიანი დღეა მოსალოდნელი. 17 გრადუსი ქედაში, 16 შუახევში და 13 ხულოში მზიანი დღე იქნება. გოდერძის უღელტეხილზე +10-12 გრადუსი უნალე ქვამინდია მოსალოდნელი. ოზურგეთში 22, ურეკში 21, ლანჩხუთში ასევე 21, ჩოხატაურში 19, ბახმაროში 11, ფოთში 21, ანეკლიაში 22 და სოხუმში 20 გრადუსია მოსალოდნელი. ზუგდიდში 21 გრადუსი იქნება დღეს და ასევეა კოპიტნერსა და ქუთაისში +21 გრადუსი დაფიქსირდება. საირმეში 17, მესტიაში 13, ბორჯომში 16, ბაკურიანში 12, აბასთუმანში 13 გრადუსი იქნება და ახალციხე, გორი, ცხინვალი, თბილისი, თელავი თქვენს დაინახავთ ეკრანზე თითქმის ყველგან ერთზე იგივე ტემპერატურული ფონი გვაქვს 16-17 გრადუსი და აღმოსავლეთშიც თბილა, როგორც უკვე აღნიშნე და კიდევ გაგიმეორებ თბილს ახლა შემოგვიერთდით, საქართველოში მიმდინარე თვეში გაავდრება მოსალოდნელი აღარ არის აღმოსავლეთშიც და დასავლეთშიც 30 ნოემბრის ჩათვლით მზიანი ამინდი გაგრძელდება, ტემპერატურა 20-22 გრადუსი იქნება. როგორც ნახეთ დღეს, ხვალაც იგივე ტემპერატურული ფონი გვაქვს და 29-30 ნოემბერს კიდევ უფრო დაგვითბება 24 გრადუსამდე, ასე რომ ასე თბილად დასრულდება მზიანი ამინდის ფონზე ნოემბერი. მეც გისურვებთ ამ კარგი ამინდის გავლენით თქვენც კარგ ხასიათზე იყოთ და მაქსიმალურად ბედნიერი და სასიამოვნო დღე გქონდეთ. მადლობა. მადლობა. სასიამოვნო დღეს გისურვებთ ასევე. ჩვენთვის საინტერესო თემით უნდა გავაგრძელოთ გადაცემა, ეხლა უნდა ვნახოთ სიუჟეტი. 11 წლის ანდრია მსახურაძე უკვე 5 წელია სამხატვრო სტუდიის აქტიური წევრია. ახალგაზრდა ხელოვანის შემოქმედებითი თავგადასავალი სათავეს 2 წლის ასაკიდან იღებს. განსხვავებული ფერთა პალიტრა, ნოვატორული გამოსახულებები და კონტრასტული ვიზუალიზაცია. უფრო ახლოდან კი ანდრიას სიუჟეტიდან გავიცნობთ. ქაღალდზე ასახული ყოველი შტრიხი მხატვრის შინაგანი განწყობის ამსახველი ატრიბუტია. ხელოვანის ინსპირაციას დაუგეგმავი მოცემულობა ქმნის. განსხვავებული აღქმა მხატვარს საინტერესო და შეუიარაღებელი თვალისათვის უხილავი დეტალების დაფიქსირების პროცესში ეხმარება და სამუშაო პროცესიც აქ იწყება. 11 წლის ანდრია მსახურაძე უკვე 5 წელია სამხატვრო სტუდიის წევრია. ხელოვნებისადმი ინტერესი ნორჩმა მხატვარმა 2 წლის ასაკში გამოავლინა. დღეისათვის მისი ინტერესის სფერო თიხაზე მუშაობა და სახვითი ხელოვნებაა. ფერწერით უფრო ლამაზ ნახატებს ვქნი და ძალიან მომწონს, როდესაც ხატავ ნატურმორტს. მე თვითონ რასაც შინაგანად ვგრძნობ, მინდა ეს ჩემს ნახატზე გადავიტანო. ყოფილა ასეთი შემთხვევა, მაგალითად, როდესაც ჩემს სოფელში ვიყავი, გავხედე გარეთ თოვლი იყო და ძალიან მომინდა დახატო. შემდეგ მე მოვედი სახელოსნოში და ეს იდეა მოვუყევი მასწავლებელს და გადავიტანე ფურცელზე. მე ჩემთან მაქვს შეუბრები და ჩემთვის ყოველთვის мотивაციას ვაძლევ, რათა უფრო კარგი და ლამაზი ნამუშევრები შევქმნი. ვფიქრობ უფრო მეტად ნამუშევრის ფორმაზე, რადგანაც არ ქონდეს, ასე ვთქვათ, უშნო ფორმა. როდესაც ნამუშევარი არ გამომივა, მე ამ დეტალებს თავიდან ვქმნი. მე თვითონ ვიფიქრებ ზოგ რაღაცაში მასწავლებელის მეხმარება. როდესაც აკეთებ ნამუშევარს, შესაძლებელია ბზარი გაუჩნდეს და ამას უნდა მიაქციო კარგი ყურადღება. დარწმუნებული ვარ, მაგრამ ვშიშობ, რომ ჟამე ბზარი არ გამოუჩნდეს და არ გატყდეს გამოწვის დროს. ხელოვანისათვის ინსპირაციას დაუგეგმავი მოცემულობა ქმნის და შეუიარაღებელი თვალისათვის უხილავი დეტალების დაფიქსირების პროცესში ეხმარება და სამუშაო პროცესიც სწორედ აქ იწყება. ახალბედა მხატვრისათვის ყველაზე საინტერესო რეალური გამოსახულების აღბეჭდვაა, სადაც ხშირ შემთხვევაში ახალგაზრდა ხელოვანი იმპროვიზაციას მიმართავს.
ფერებს მე ვარჩევ ნამუშევრის მიხედვით. მაგალითად, ვაკეთებ საშემოდგომო თეფში. უფრო ვურევ საშემოდგომო ფერებს. ხატვის დროს ქმნის სხვადასხვა შუქჩრდილას, მაგალითად, მე მომწონს ნატურმორტის ხატვა, ნატურმორტზე არის გამოსახული საგნები და სხვადასხვა შუქჩრდილები უნდა დაამატო, რათა ნამუშევარს თავისი ფორმა მისცე. 2 წლიდან ხატავ, ასევე ვძერწავ პლასტელინებით. ჩემი საყვარელი მხატვარია ნიკო ფიროსმანი, ის ქმნის ნახატებს შავი ფონით, რომელიც მე ძალიან მომწონს. თითოეული ნამუშევარი პატარა ხელოვანის თავგადასავლის შემადგენელი ნაწილია, რომელიც მისი განვითარების ყოველ ეტაპს ასახავს. მე მიხარია ჩემი გაკეთებული ნამუშევრის და იმის შეგრძნება მაქვს, რომ ჩემს ოჯახის წევრებს მოეწონება ჩემი ნამუშევარი. მე ვფიქრობ, ჩემ ნამუშევარზე თუ როგორი გამომივა, მინდა რომ ნამუშევარი გამომივიდეს კარგი და არ გამომჩეს არც ერთი ბზარი. კარგი ბიჭია და რა საოცარი ნამუშევრები აქვს. წარმატებები ანდრიას. ჩვენ ასევე ახალი თაობაზე ვაგრძელებთ გადაცემას და ნიჭიერ ახალგაზრდებზე მოკლედ ახალი თაობა ხელოვნებისთვის ამ სახელწოდებით დღეს 27 ნოემბერს 19 საათზე. ბათუმის სახელმწიფო დრამატულ თეატრში აჭარის კულტურის სამინისტროს სახელოვნებო სკოლების გალა კონცერტი გაიმართება. საინტერესოა როგორია წინა სამზადის და კიდევ რა ელოდება მისულ მსმენელს. ღონისძიებაზე უფრო სულად სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. დილიდან ჩვენთან ერთად იმყოფება ქალბატონი ნინო ჩაიძე, ზაქარია ფალიაშვილის სახელობის სამუსიკო სკოლის დირექტორი და ასევე ანიტა არაბული, მე ვიოლინე. დილამშვიდობის და მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის და დავიწყოთ საუბარი სახელოვნებო სკოლები. საინტერესოა მხოლოდ სამუსიკო სკოლები იგულისხმება თუ სხვადასხვა სახელოვნებო სკოლები და ეს სინთეზი ზოგადად საიდან გაჩნდა ეს იდეა, რომ ეს ყველაფერი ერთ სივრცეში ყოფილიყო და რაღაც გალა სანახაობის და გარემოს ელფერი შეგექმნათ. დიდი მადლობა, მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მადლობა ამ თემით დაინტერესებისათვის. მინდა მოგახსენოთ, რომ დღეს 27 ნოემბერს ბათუმის დრამატულ თეატრში იმართება მართლაც შესანიშნავი საღამო. ისკება კლასიკური მუსიკის საღამო, გალა კონცერტი, ახალი თაობა ხელოვნებისთვის დიახ. სადაც მონაწილეობას ღებულობს აჭარის ბათუმის სახელოვნებო არ მარტო სამუსიკო სკოლების, ასევე მონაწილეობს საბალეტო სკოლა, ფოლკლორის სკოლა, ასევე მონაწილეობს სამხატვრო სკოლა. ძალიან საინტერესო პროგრამა არის, მრავალფეროვანი და ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის არის, რომ ეს ყველაფერი ერთ სივრცეში მოიყრის თავს. ერთგვარი პრეზენტაცია მოხდება, ყველა სკოლა წარმოადგენს თავის შემოქმედების, ეხლა ძალიან მასშტაბური ფორმატი არ ექნება დროის სიმცირის გამო, მაგრამ ყველას ექნება იმის საშუალება, რომ ყველამ თავის სათველი თქვას. არ შეიძლება რომ არ აღვნიშნოთ ამ თემასთან დაკავშირებით ის მომენტი, რომ ესეთი ამ ტიპის ღონისძიება, მინდა გითხრათ, დიდი ხანი არ ჩატარებულა, რაღაც ერთად ესეთი მეგობრული, ასე ვთქვათ, წარდგენა პრეზენტაცია. და პირველია საუბრობდით ესეთი მასშტაბური, ხო? დიახ, აი ამ ღონისძიების ავტორი, ასე ვთქვათ, და იდეის ავტორი, გახლავთ ჩვენი საამაყო და სასიკადულო ქალბატონი ელისო ბოლქვაძე, რომელსაც მოვიდა ესეთი იდეა და ეს ძალიან კარგი არის მომავალში. მე ვფიქრობ, რომ ესეთი მსგავსი საინტერესო ღონისძიებები ალბათ ბევრი დაიგეგმება. და სამისოს მხარდაჭერით ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ ორგანიზება გავგეკეთებია აი ამ ტიპის ღონისძიებისთვის. ზოგადად მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით, იმიტომ რომ არ მქონია საშუალება ქალბატონის მოგეხსენებათ, ეხლა ხან იმყოფებოდა ძალიან სერიოზული კონკურსი ტარდებოდა საფრანგეთში და ეს იყო ჟიურის ერთ-ერთი საპატიო წევრი. ამ კონკურსში მონაწილეობა მხოლოდ შეეძლო ლაურეატების კონკურსი იყო. და ქართველი შემსრულებელიც გახლდათ ერთ-ერთი მონაწილე, რომლის მხარდაჭერის ქალბატონის აჭარის კულტურის სამინისტრო და ძალიან დიდი წარმატებები ჰქონდა აი ამ გოგონას და მე მინდა მიულოცო კიდევ ერთხელ და საერთოდ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მისი შემოქმედებითი მიდგომები აუცილებლად ეს რაღაც ისეთი ვირუსივით გადამდები იქნება და
ბევრ კარგ და საინტერესო ღონისძიებებს შეეყრება საფუძველი. ღონისძიებას, რომელიც დღეს დრამატულ თეატრში გაიმართება, ასევე როგორც ვიცი, ფერწერული ნამუშევრები იქნება წარმოდგენილი და ეს ყველაფერი სად გამოიფინება? დიახ, ის გამოიფინება მეორე სართულის ფოიეში. ძირითადი დატვირთვა მაინც სანახაობითი დატვირთვა, საშემსრულებლო არის სცენა, მე თეატრის დრამატული თეატრის ხელმძღვანელობას, რა თქმა უნდა, უსასყიდლოდ გამოგვცეს დარბაზი, სარეპეტიციოდ და დღევანდელი ღონისძიების ჩასატარებლად და მისარგებლებ ტელევიზიით ძალიან დიდ მადლობას გადავუხდით თეატრის ადმინისტრაციას და ზემოთ მეორე სართულზე ესე იგი იქნება გამოფენა რომელშიც მონაწილეობას მიიღო სამხატვრო სკოლა და სხვადასხვა მხატვრების მოსწავლეების მათ შემოქმედების ესეთი ექსპოზიცია შედგება და შემდეგ ამის შემდეგ ყველანი გავთავსდებით დიდ დარბაზში სამსიცეში დიახ და გვექნება საშუალება რომ მოვისმინოთ ჩამოვთვლი მაინც ესეთი ინფორმაცია სრულად იყოს ფალიაშვილის სამუსიკო სასწავლებლის სკოლა მიიღებს მონაწილეობას ლაღიზის სამუსიკო სკოლა მიიღებს მელიტონ ბალანჩივაძის ხელოვნების სკოლა ბალეტის კლასიკური ბალეტის სკოლა ასევე სამხატვრო სკოლა და ფოლკლორის სკოლა კიდე. ანუ ძალიან მრავალფეროვანი სპექტრი არის წარმოდგენილი და სანახაობრივადაც მოსასმენადაც ვფიქრობ, არის მოსაწყენიც არ უნდა იყოს, მაგრამ რაღაც გარკვეული წარმოდგენები შეიძლება შეიქმნას ჩვენს ქალაქის კულტურულ დონეზე და განვითარებაზე. ანიტაც ჩართული ამ ანიტა გახლავთ ჩვენი სკოლის ერთ-ერთი წარმატებული მოსწავლე, რომელიც მომავალ წელს მე ვფიქრობ უკვე თბილისის კონსერვატორიის სტუდენტი გახდება და შესანიშნავი წარმატებები ვუსურვოთ ანიტას და ანიტა შენი ემოციები გაგვიზიარე ჩვენ ბექსტეიჯში შეგვახედე რა ხდებოდა როგორ იყო მუშაობის პროცესი დღეს უკვე ღონისძიება გაიმართება 7 საათზე როგორც აღნიშნეთ ასევე 7-ის ნახევარზე გამოფენაც მაგრამ გითხარი როგორ ანიტა რა შეგვისრულებს ხო რა თქმა უნდა და შენი დიახ, მოგესალმებით. რა თქმა უნდა, როგორც დღევანდელი კონცერტისთვის მზადება, როგორც ნებისმიერი სხვა კონცერტისთვის თუ ღონისძიებისთვის მზადება არის საკმაოდ დიდი გზა, ეს არის რთული, მაგრამ ძალიან საინტერესო სახალისო პროცესი. კი, ნამდვილად, ეს არის ურთიერთობა სხვადასხვა მოსწავლეებთან, ჩვენს პედაგოგებთან, მასწავლებლებთან. და დღევანდელი კონცერტი ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ რომ წარმატებით ჩაივლის და ასევე დარწმუნებული ვარ რომ დღევანდელი კონცერტით ისიამოვნებენ არამხოლოდ მსმენელი, არამედ თავად შემსრულებლები და მოსწავლეებიც და ეს არის დიდი შანსი, დიდი საშუალება ჩვენთვის იმისთვის რომ დავუკრათ ბათუმის დრამატულ თეატრში სცენაზე და კიდევ ერთხელ წარმოვაჩინოთ ჩვენი თავი. ანიტა საინტერესო დღეს შეასრულებ. დღეს შევასრულებ ბრამსის კერძოც და ასევე საინტერესოა ამ კუთხით, ამ განხრით, ესე ვთქვათ, უფრო წამოვიდნენ ბავშვები, მოზარდები და უფრო ინტერესი გამოიჩინეს ამ ჟანრშიც. და აი როგორია დღევანდელი რეალობა, აი შენი გადმოსახედიდან შენი მეგობრები თუ მისდევენ ამ კონკრეტულ კლასიკურ მუსიკას და მოგვიყევი, რა ხდება შენს ირგვლივ, შენს სამეგობროში თუნდაც და შენს თანატოლებში. დიახ, რა თქმა უნდა. იცით, რაღაც ყველას გონია რომ თითქოს კლასიკური მუსიკა ნელ-ნელა არც ისე პოპულარულია. სინამდვილეში მე ვიტყოდი რომ პირიქით არის. პირიქით ჩემი მეგობრებიც არ ვიცი ხა ჩემს გამო საერთოდ ინტერესდებიან რა თქმა უნდა კლასიკური მუსიკის კონცერტებით, საღამოებით, ხშირად იჩენენ სურვილს რომ დაესწრონ, ასევე უსმენენ კლასიკურ მუსიკას და რაც არ უნდა იყოს მე დარწმუნებული ვარ რომ კლასიკური მუსიკა როგორც ჟანრი არასდროს არ დაიკარგება და ყოველთვის იქნება აქტუალური. ამაზე თავად სიტყვაც მეტყველებს კლასიკური მუსიკა. რა თქმა უნდა. და ასევე საინტერესოა თქვენგანაც გავიგოთ სხვა ბავშვები როგორ ემზადებოდნენ რა ემოციებით ხვდებიან დღევანდელ დღეს და რაიმე სიურპრიზებსაც თუ გამოვხდათ რა შესრულდება თუნდაც დღეს. დიახ, რა შესრულდება ამის მომწრენი თავად გახდებით როცა მომბრძანდებით მსმენელი მოვა დარბაზში და იქ მოისმენს რა რეპერტუარს და პროგრამას, მაგრამ რაც შეეხება მზადებას ეს ძალიან საინტერესო პროცესია და მინდა გითხრათ რომ ჩვენს მოსწავლეებს, სამუსიკო სკოლის მოსწავლეებს და არა მარტო სამუსიკო სკოლის ვფიქრობ სახელოვნებო სისტემას აქვს ძალიან დიდი ფუფუნება იმის რომ მართლაც აი კონცერტებში მონაწილეობა ეს არის გასტროლები ეს არის კონკურსები და აი ეს მზადება მათთვის როგორია იცით რაღაც ესეთი ისე დამოხტოლები არიან რომ მათთვის სცენაზე გამოსვლა უკვე დღესასწაულის თვალსაჩინო არის ეს არ არის ის სტრესული გარემო როდესაც იძულებული ხარ გამოხვიდე იცით აი ამდენმა გამოცდილებამ ამდენმა
შესაძლებლობა ამდენმა საერთაშორისო აი რაღაც გასვლებმა და ურთიერთობებმა უკვე მათი აი მენტალიტეტიც, მათი აზროვნებაც, მათი შინაგანი სამყაროც კიდეც გააძლიერეს, კიდეც უფრო საინტერესო გახადეს და სცენაზე გამოსვლა უკვე რაღაც მათთვის ძალიან საინტერესო პროცესი გახდა. და ამიტომ მე ყველა მონაწილეს მთელი სულით ულოცავ და უსურებ წარმატებებს, ულოცავ იმ დღეს, იმ საღამოს, იმიტომ რომ ეს მართლა ისეთი წუთებია, რომლებიც მათ მეხსიერებაში მთელი ცხოვრება დარჩება და არასდროს არ დაიკარგება და ეს მსმენელისთვისაც საინტერესო უნდა იყოს, მაყურებლისთვისაც საინტერესო წამი და საათი უნდა შედგეს და მე მინდა რომ ეს კონტაქტი, ეს ჰარმონია, რომელიც სცენასა და დარბაზს შორის აუცილებლად უნდა დაიმორთოს და გაიჟღინტოს რაღაც არაჩვეულებრივით, რომელიც მხოლოდ იქ შეიძლება მოხდეს. მინდა წარმატება ვსურვო ყველა მონაწილეს, რა თქმა უნდა, სურპრიზები იქნება, თავისთავად ხელოვნება და შემოქმედება ისეთი რამ არის, რომ არავინ არ არის დაზღვეული, იმიტომ რომ ეს ხდება იმ წამს, იმ მომენტში და ეს განწყობაც მხოლოდ იმ წამის განწყობა არის. ამიტომ ჩვენ რაღაცას კი ვგეგმავთ, როგორ და რანაირად რაღაც საერთო ნახაზი არსებობს, მაგრამ სცენა მაინც თავისას შვება და მე ვფიქრობ ეს სიურპრიზი იქნება ძალიან სასიამოვნო და წარმატებები აბსოლუტურად ყველა მონაწილეს და სასიამოვნო საღამო ჩვენს ერთგულ მსმენელს. კი, და ეხლა კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებლებს, სად ჩატარდება, როდის ჩატარდება, რომელ საათზე უფრო დეტალურად რომ გამეორდეთ და უთხრათ კიდევ ერთხელ. დღევანდელი საღამო ჩატარდება ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის დრამატულ თეატრში 19 საათზე, 7 საათზე, 7:30-ზე გაიმართება გამოფენა, სადაც შეგიძლიათ თქვენ დააყრდნოთ და ისიამოვნოთ სხვადასხვა ნამუშევრებით, საინტერესო ნამუშევრებით. 7 საათზე დაიწყება უკვე კონცერტი, გალა კონცერტი, ახალი თაობა ხელოვნებისთვის, წარმატებები მსმენელს და ჩვენს მონაწილეებს და დიდი მადლობა თქვენ. მადლობებისთვის და დაინტერესებისთვის. წარმატებებს გისურვებთ თქვენს. მადლობა რომ იყავით დღევანდელი დილის ტალღის სტუმრები. ანუ ვფიქრობ უნდა დავგვეგმოთ ჩვენც წავიდეთ, რადგან მრავალფეროვანი და მრავალფერი პროგრამა აქვთ. წარმოადგენელი დღეს და ერთად წავიდეთ. თუ გადაღება არ გვაქვს ბოლო პერიოდში ჩვენს ქალაქში არაერთი კონცერტი იმართება, არა მხოლოდ ახალი თაობის შესრულებით, არამედ ძველი თაობაც და შესაბამისად ბათუმი იყო და აგრძელებს კულტურის დედაქალაქის კი ბატონო წოდებით მოღვაწეობას, ასე ვთქვათ. მადლობა კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებლებს, ჩვენი სტუმრები იყვნენ ქალბატონი ნინო ჩაიძე, ზაქარია ფალიაშვილის სახელობის სამუსიკო სკოლის დირექტორი და ასევე მევიოლინე სასწავლებლის დირექტორი უკაცრავად და ასევე ანიტა არაბული მევიოლინე. მადლობა, ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ ეხლა გადაცემა. მცირე რეკლამაზე უნდა გავიდეთ ეხლა და მალე დაგებრუნდებთ. არა, მე გეტყვი ძალიან მნიშვნელოვან ამბავს. დღეს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი 90 წლის იუბილეს აღნიშნავს. ამ თემით კი ილო შავიშვილი და თეონა ზედანია შემოგვიერთდება რადიო ტალღებით. შანიძესთან ერთად. ერთხელ მოძებნა და გააჩერე. ბათუმი FM 104.5. ქობულეთი FM 96 და 1. ქედა FM 106 და 1. შუახევი FM 106. ხულო FM 104 და 1. რადიო აჭარა. დილის რადიო სტუმარი. საინტერესო შეხვედრები, საინტერესო თემებზე. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, მივესალმებით უკვე ტელემაყურებელსაც, ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი 90 წლის არის.
არის თარიღები, რომელსაც დიდი დატვირთვა აქვს როგორც ქვეყნის, ისე იმ ადამიანების ცხოვრებაში, ვისაც ამ საგანმანათლებლო დაწესებულებასთან, რომელსაც ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი ქვია, ცხოვრების სხვადასხვა ეტაპი აკავშირებს. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემაც სწორედ ბესეუს საიუბილეო თარიღია. დილის რადიოს სტუმარი გახლავთ მაია ბარამიძე, ქართული ფილოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, პროფესორი, ბესეუს კურსდამთავრებული. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გილოცავთ ამ საიუბილეოს თარიღს და ეს თარიღი თქვენთვის ბევრის მთქმელია. უნივერსიტეტის განული გზა თქვენი მშობლების სახელთანაც არის ასოცირებული. ქალბატონი მერიცინცაძე და ბატონი ნოდარ ბარამიძე წლების განმავლობაში იღწვოდნენ ამ უნივერსიტეტში და როგორია თქვენი ემოციები ამ უნივერსიტეტთან და როგორც კურსდამთავრებული და როგორც მოღვაწე. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, ტელევიზიის მაყურებელს პირველ რიგში. დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმისთვის, რომ მომეცა საშუალება ასე საქვეყნოდ, საჯაროდ მივულოცო ჩვენს მშობლიურ უნივერსიტეტს, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს, ეს სახელოვანი თარიღი, დიდი იუბილე. ჩემთვის უნივერსიტეტზე ლაპარაკი ემოციის გარეშე წარმოუდგენელია, რა თქმა უნდა, შეუძლებელია. ეს ის ადგილია, სადაც მთელი ცხოვრება აქამდე გავატარე და იმედია კიდევ ექნება შესაძლებლობა, რომ ვიყო უნივერსიტეტის ნაწილი და თავი უნივერსიტეტელად ჩავთვალო და ვითვლებოდე. დიდი გზა გაიარა უნივერსიტეტმა, უკვე აღნიშნეთ 90 წლის იუბილეს აღნიშნავს. შეიძლება არ არის ძალიან დიდი თარიღი, მაგრამ არც პატარა, საკმაოდ გრძელი გზა გაიარა უნივერსიტეტმა, ვიდრე აქამდე მოვიდო და ჯერ იყო, იცით, სამასწავლებლო ინსტიტუტი, შემდეგ პედაგოგიური ინსტიტუტი და შემდეგ უკვე უნივერსიტეტად იქცა და არ უდებს ტოლს სხვა უნივერსიტეტებს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს თუნდაც ბევრ საქმეში გამორჩეულია, არაერთი თაობა აღზარდა უნივერსიტეტმა და ცნობილია საზოგადოებაში, რომ ივანე ჯავახიშვილის დიდი სურვილი იყო, რომ თუ უნივერსიტეტი, მეორე უნივერსიტეტი საქართველოში უნდა დაარსებულიყო, ეს ბათუმში უნდა ყოფილიყო პირველ რიგში, ამ რეგიონის განსაკუთრებული მნიშვნელობიდან გამომდინარე და უკვე რეალობად იქცა. წლებია, ხო, 99 ჯერ დაირეკა ზარი, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტში სასწავლო წელი დაიწყო 90 ჯერ. და საკმაოდ ესეთი თარიღია ეს. უშუალოდ თქვენთვის რა არის? ჩემთვის თქვენც თქვით ხო, ჩემი მშობლებს უკავშირდება. ჩემთვის სულ ვიცი თქმა, როცა ასეთი კითხვა და პირველი სახლია თუ მეორე, ფაქტობრივად ჩემი სახლია. იმიტომ რომ სტუდენტობის წლები თავისთავად, ხო, აქ დავიწყე და ერთი დღე უნივერსიტეტის გარეშე არ ყოფილვარ და ბავშვობიდან, როცა ხელჩაკიდებული დავყავდი მშობლებს, ფაქტობრივად ყველაფერი არა მარტო სტუდენტობასთან ასოცირდება, არამედ ბავშვობაც უკავშირდება უნივერსიტეტს და რა ვიცი, ყველაფერი ჩემი სახლია, ჩემი ოჯახია უნივერსიტეტი. არა პირველი ან მეორე, არამედ ზოგადად ჩემი სახლია პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით ძალიან მშობლიურია და მინდა რომ ყოველთვის წარმატებული იყოს. ბევრი რამ მახსოვს, მეც უკვე საკმაოდ გზა გავიარე და განვლილი ბევრია ჩემი გადმოსახედიდან და უკვე ალბათ ბევრს რა ვიცი, რამდენსაც ღმერთი ინებებს მოვესწრები და იმდენ 100 წლის იუბილეს მე მგონი კი მოვესწრები ნამდვილად დანარჩენს ნახოთ და მინდა რომ აი არ იყოს ისეთივე წარმატებული, როგორიც აქამდე იყო. არაერთი თაობა აღუზრდია უნივერსიტეტში ცნობილი
ხალხი ეგრეთ წოდებული ჩემები მშობლები ამბობდნენ ჩამოსულ ლექტორებს უძახდნენ სანამ ადგილობრივი კადრები ეყოლებოდა და აღიზრდებოდა თბილისის უნივერსიტეტის ცნობილი სახელოვანი პროფესორები ჩამოდიოდნენ ბათუმის უნივერსიტეტში და იმათ აღზარდეს ის თაობა მე ისინი მახსოვს უფრო ახლა იმათი სახელები ვინც ჩემ მშობლებს ასწავლიდნენ როგნე და ღამბაშიძე ცნობილი ენათმეცნიერი ელისო აბრამიშვილი, კონსტანტინე კაპანელი, კონა გიგინეიშვილი, რომელზეც დედას ისეთი მოგონებები ჰქონდა მისი ლექტორი, რომელმაც განსაზღვრა მისი შემდგომი დედას სამეცნიერო მოღვაწეობის სფერო და რა ვიცი ძალიან ბევრი ახლა ყველას მე ვერ ჩამოვთვლი და ყველა არც ვიცი. ბევრი რა თქმა უნდა შემდეგ ჩემი პედაგოგი იყო, ჩემი ლექტორი იყო და ისინი ხომ მახსოვს და ყოველთვის ძალიან დიდი პატივისცემით ვიგონებ და ვიხსენებ მათ და ვინც მე უშუალოდ არ ვიცი და არ მახსოვს მშობლებისგან ვიცი ბევრი რამ მსმენია მათ შესახებ. ყველაზე უნივერსიტეტი იზრდება, ვითარდება და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც დღევანდელი გადასახედიდან რაც უნივერსიტეტის ცხოვრებაში მოხდა და შემდეგ რო არ შეგაწყვეტინოთ, თავარ გამოწვევად რა შეიძლება დღეს ჩაითვალოს თუ გინდ ლოკალურად ან ბესეოს შემთხვევაში, თუ გინდ საერთო საგანმანათლებლო სივრცეში. უნივერსიტეტი გაიზარდა, გაფართოვდა, ხო, თავიდან იყო რამდენიმე სპეციალობა, შემდეგ რაც უკვე უნივერსიტეტად ჩამოყალიბდა ახალი სპეციალობები, ეკონომიკური მიმართულება, სამართალმცოდნეობა, სამედიცინო და ასე შემდეგ, გაიზარდა, ასე ვთქვათ, ისეც გაფართოვდა, ხო, კორპუსები შეემატა, სპეციალობები მოემატა და თავარ გამოწვევად რჩება პროფესიული კარგი კადრების აღზრდა და ყველა იმ ვთქვათ რაც ქვეყანაში გამოწვევა ტოლი არ ჩამორჩეს სხვა უნივერსიტეტებს და არა მარტო აღზრდა, არამედ სამეცნიერო მიღწევებითაც ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორები ან უნივერსიტეტი არ არის მხოლოდ საგანმანათლებლო კერა, უნივერსიტეტი არის ასევე სამეცნიერო კერაც აქ არაერთი მიმართულებით წარმატებული მეცნიერები არიან ყოველთვის ახლა თუ ადევნებთ თვალს და სხვადასხვა სფეროში დიახ სტუმრათაც გეყოლებათ ასე რომ ამ ხრივაც წარმატებულია და ყოველთვის უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში რეგიონში უნივერსიტეტი არის ერთ-ერთი უპირველესი მნიშვნელოვანი როგორც საგანმანათლებლო კერა ასევე სამეცნიერო კერაც და თვლი რომ ეთქმის სიტყვა და ბოლოს რადგან იუბილეა თქვენი სურვილები აუცილებლად კი პირველ რიგში არ მინდა ესეც მინდა აუცილებლად თქვა რომ მე როგორც უნივერსიტეტიც ყოველთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მქონდა იმისი რომ მერქვას უნივერსიტეტელი და ვიყო უნივერსიტეტის ნაწილი ხომ ჯერ ერთი ის რომ ჩემი მშობლები აქ მუშაობდნენ აქ იღვწოდნენ და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ეს მუშაობდე იქ, იყო იქ სადაც შენი მშობლები არიან, იყო იმათ გვერდით, ვინც შენი ლექტორი იყო, შენი მასწავლებელი იყო, ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა, ამავე დროს უდიდესი ბედნიერება და ვცდილობდი ყოველთვის რომ მეც მათნაირი ყოფილიყავი როგორც დიახ თამასა არ და ძალიან მაღალია თამასა ასეთ დროს სამწუხაროდ შემოგვეცალა ეს უფროსი თაობა მაგრამ მოდის ახალგაზრდა თაობა რომლებიც უკვე ჩვენი მოსწავლეები არიან და ესე ძალიან გვახარებს და სასიხარულოა ჩვენთვის უნივერსიტეტს უსურვებდი რომ პირველ რიგში ვულოცავ თითოეულ უნივერსიტეტელს ყველას აუცილებლად ვულოცავ კვლავ არაერთი თარიღი ასეთი გვალი აღენიშნოს ყოფილიყოს ასეთ უპირველეს კერად მეცნიერებისა და განათლების სფეროში და
ისე უყვარდეს ყველას უნივერსიტეტი, როგორც მე მიყვარს სიყვარულის გარეშე, მე ვფიქრობ, რომ არც ერთი საქმე არ გამოგვივა ხარისხიანად და ასე რომ უყვარდეთ უნივერსიტეტი და ბევრი წარმატება გქონოდეთ. დიდი მადლობა ქალბატონ მაია, რომ იყავით ჩვენთან ერთად. კიდევ ერთხელ გილოცავ და თქვენი სახით სრულიად უნივერსიტეტს და არა მარტო უნივერსიტეტს ულოცავ, ყველას ულოცავ, ვისაც უყვარს ეს შენობა, მათ შორის ჩემ თავს ულოცავ. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, წარმატებებს გისურვებთ. დილის რადიოს სტუმარი გახდათ მაია ბარამიძე, ქართული ფილოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, პროფესორი, ბესეოს კურს დამთავრებული. წარმატებები, ტელემაყურებელს მშვიდობებით, მაია რადიო მსმენელთან მალე დავბრუნდები. დავბრუნდით ეთერში, შევახსენოთ მაყურებლებს, ვინც ახლა შემოგვიერთდა და თქვენ უყურებთ გადაცემა დილის ტალღა სტუდიაში მე დემე ზოიძე და ანა შამილაძე ვმუშაობთ. ეხლა აუცილებლად უნდა შევიხედოთ სამზარეულოში, ანა ნახოთ. იმიტომ რომ ქეთამარა ჩვეულებრივი აზიური სალათი უნდა მოგვიმზადოს, მოიმარჯვეთ კალმები, ფურცლები და ჩაინიშნეთ რეცეპტი, მოკლედ შენი კერძი დილის ტალღის ეთერში. როგორ ხართ? მე ვარ ქეთა თხილაიშვილი. დღეს გიმზადებთ იაპონური კარტოფილის სალატს. დაგჭირდება მოხარშული კარტოფილი, წინასწარ კარგად გაგრილებული, ასევე დაგჭირდება კონსერვირებული სიმინდი, ლორი, მწვანე ხახვი, იტრი, დოგვი, არაჟანი, შავი პილპილი და მადილი. ეს სალათიც ძალიან მარტივად მზადდება, უბრალოდ ყველაფერი არის დასაჭერელი, შესაქმაზი და შემდეგ გემრიელად მისართმევით. მოხარშულ კარტოფილს არ ვჭრით, უბრალოდ გადაგვაქვს ჯამში. და ძალიან ოდნავ ესე უბრალოდ უნდა დავჭყიდოთ, ისე რომ სულ პიური არ ვიღოთ, მაგრამ ნუ რაღაც სადღაც შუაში. აი ესე, დაახლოებით ესეთი რაღაც რომ მივიღოთ, დავუმატოთ ახლა ცოტა მარილი. შავი პილპილიც. კიდევ ნავურიოთ. ესე. ეს ხა ცოტა ხანი გვერდით გადავდოთ, ავიღოთ კიტრი. კიტრს არ მჯერად არ ვთვლით. ძალიან მარტივად ესე უბრალოდ დავჭრით. ესე. გადავიტანოთ ეს კარტოფილთან. ავიღოთ ახლა ორი ცალი მოხარშული კვერცხი, კვერცხსაც ზუსტად ისე ვჭრით, როგორც კიტრი დავჭერით. კვერცხიც დაიჭრა. ესეც გადავიტანოთ ხა ბოსტნეულთან. ესე. ეხლა დავჭრეთ ლორი. ლორიც ხაზებად უბრალოდ ესე. შემდეგ კუბებად. ნახეთ რა მარტივად ვამზადეთ ამ სალატს, ძალიან სწრაფად და ძალიან გემრიელადაც. გადავიტანოთ ახლა სიმინდი. სიმინდი 2 სუფრის კოვზი. აი ესე. ახლა დავწერთ ცოტა მწვანე ხახვი. ესე. მწვანე ხახვი განსაკუთრებით უხდება ყველა სალატს საერთოდ, იმიტომ რომ ზოგადად ისეთი გემო აქვს, რომ ყველაფერს უხდება, მაგრამ სალათებს განსაკუთრებით. მოკლედ, სალათის ბაზა მზად არის, ეხლა დაგვჭირ მხოლოდ соуსი მოსამზადებელი. ისვისაც აქ მაქვს არაჟანი და აქ მაქვს დოგვი. დოგვი უნდა გადავიტანოთ არაჟანში, დაახლოებით 2 ჩაის კოვზი, ოღონდ სავსე ჩაის კოვზი. დავუმეტოთ ასევე მარილი. შავი პილპილიც. ამას კარგად ახლა ამოურიოთ. გადმოვდგათ სალათი ჩვენსკენ. და ეს ჩვენი ახლა მომზადებული соуსი გადავიტანოთ სალატში.
ბევრს ურჩევნია მაგალითად არაჟანიზე უფრო მეტად მაიონეზის გამოყენება, მაგრამ მე ირჩევდით, რომ სულ არაჟანი გამოიყენოთ, იმიტომ რომ თან უფრო გემრიელია და თან გაცილებით უფრო ჯანსაღიც არის არაჟანი ვიდრე მაიონეზი. ეხლა ამ ყველაფერს კარგად ამოვუღიოთ და შეგვიძლია რომ გემრიელად მივირთოთ. კარგად ავურიეთ, ნახეთ რა კარგად ამოგვივიდა. ეხლა ეს დავაგემოვნოთ, გეტყვით როგორია. იაპონელებმა მოკლედ იციან გემო. იმიტომ რომ ყველა კერძი, რაც მათი რეცეპტით მაქვს მომზადებული, ყველამ გაამართლა, იმიტომ რომ ყველა ჩაჯდა იმ გემოებში მე რაც ძალიან მიყვარს. ამიტომ აუცილებლად მომზადეთ, ვისაც აზიური სამზარეულო ჯერ არ გაქვთ გასინჯული, აუცილებლად სცადეთ და ვისაც აზიური სამზარეულო გიყვართ, თქვენ განსაკუთრებით მოგეწონებათ ეს სალატი. მე დღეისთვის ამით დაგიმშვიდობებით, მომდევნო რუბრიკამდე, კეთილი სრულებით და ხვამდის. მადლობა ქეთას, ჩვენ საინტერესო პროექტზე საუბრით ვაგრძელებთ გადაცემას. ჟურნალისტებისა და კონტენტ კრეატორების კონკურსი, ვინც ქმნის ისტორიებს კლიმატურ ცვლილებებზე, სოფლის მეურნეობასა და გარემოს გამოწვევებზე. მათთვის საინტერესო პროექტია დაგეგმილი, ესე ვთქვათ, საინტერესო რას ითვალისწინებს კონკურსი და ვის შეუძლია მონაწილეობა მიიღოს. ამ თემაზე ვცლად სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც უკვე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ნათია კუპრაშვილი, ჟურნალისტიკის რესურსების ხელმძღვანელი თესეუს ასოცირებული პროფესორია დილიდან ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა. მოგესალმებით და დავიწყოთ საუბარი ამ საინტერესო პროექტზე კლიმატურ ცვლილებებზე, სოფლის მეურნეობასა და გარემოს გამოწვევებზე. აი, სწორედ ამ კონტენტს მოიცავს, როგორც მივხვდი, კონკურსი. შინაარსი, რომელიც უნდა იყოს გაზიარებული თქვენს პროექტში. უფრო დეტალურად გვიამბეთ, რას ემსახურება ზოგადად ეს თემატიკა და კონკურსიც. მე ვფიქრობ, რომ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის მაყურებელს არ გაუკვირდება ეს თემატიკა. საერთოდ მგონია, რომ ერთ-ერთი კარგი, თქვათ, კრეატორი ამ მიმართულებით, სწორედ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელია, მას აქვს სპეციალური გადაცემა ფერმერებისთვის, სადაც ჩვენ ასევე ვხედავთ, რამდენად მნიშვნელოვანია, მე არაერთი რეპორტაჟი მახსოვს, რამდენად მნიშვნელოვან გავლენას ახდენს, ზოგჯერ დადებითსაც, მაგრამ უმეტესად უარყოფით კლიმატის ცვლილება და ზოგადად კლიმატური ცვლილებები და კლიმატის ცვლილებაც, ეს სხვადასხვა რამეებია, მაგრამ ორივე ფერმერის საქმიანობაზე. სამწუხაროდ უფრო მეტად ჩვენ გვიწევს ჟურნალისტებს ყურადღება გავამახვილოთ უარყოფით გავლენებზე, როცა იცვლება საერთოდ გარემო ადამიანისთვის და მას აღარ შეუძლია ან ზარალი აქვს ფაქტობრივად იმ წარმოებაში, რომელსაც უძღვებოდა ტრადიციულად, თქვათ, მისი როგორც იყო მისი მამაპაპა, მაგრამ ეხლა გარემოს შეცვლის გამო, გარემე მოებების და გარემოს შეცვლის გამო უწევს გარკვეულწილად გადაწყვეტილებების ცვლილებას. ან უბრალოდ მარტივად რომ ვთქვათ, კალენდარი ეცვლება, აგროკალენდარი ეცვლება იმის გამო, რომ კლიმატური ცვლილებები მართლაც ცვლის გარემოს, როგორც დასავლეთ საქართველოში, ისე აღმოსავლეთ საქართველოში და ისე სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში. ეს ტერიტორიები იმიტომ ვახსენე, რომ პრიორიტეტული სწორედ სამხრეთ კავკასიის ეს საერთაშორისო კონკურსია, პირველ რიგში ვიტყვით, პირველი ჩვენთვის საერთაშორისო კონკურსი არის ამ თემატიკაზე და საქართველოს იყო ინიციატორი სწორედ ის, რომ სამხრეთ კავკასიის ქვეყნებს მიეღოთ მასში მონაწილეობა. ჯერ არადა არის დასრულებული და ქართულ ავტორებს აქვს დრო, რომ 30 ნოემბრის ჩათვლით გამოაგზავნონ თავიანთი ნამუშევრები, თუმცა უკვე რასაც ვატყობთ, ძალიან დიდი ინტერესი არის სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში, როგორც ჩანს, იქაც ჟურნალისტები, ჩვენი კოლეგები ხვდებიან, რომ ეს აქტუალური თემაა და ეს თემა აინტერესებს საზოგადოებას. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ რასაც უყურებთ, განაცხადებს ყოველ შემთხვევაში ესეა. საინტერესო მხოლოდ სატელევიზიო ჟურნალისტიკა ჟურნალისტებს შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა, თუ ეს ეხება ბეჭდურ მედიასაც იგივე და ასე შემდეგ. ან თუნდაც სტუდენტებს, ხო, ვინც დამწყებია ამ სფეროში. ძალიან მადლობა ამ კითხვისთვის. საერთოდ არ გვაქვს შეზღუდული ტიპი მედიების. ნებისმიერი ტიპის მედიას შეუძლია გამოგზავნოს და აგრეთვე შეუძლიათ გამოგზავნოს სტუდენტებს და აქაც ველოდებით განაცხადებს, იმიტომ რომ
ზოგადად ჩვენი ინიციატივით, ჩვენი ორგანიზაციის ინიციატივით, ასევე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი იყო ჩართული, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელიც ახალ მასპინძლობს პრინციპში ამ კონკურსს ჩვენთან ერთად. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი რატომ იქნებოდა ეს არ გაგიკვირდებათ, იმიტომ რომ ზოგადად კავკასიის ქვეყნებს ეხება ეს კონკურსი. აქ ყველგანი სწავლება, ესეთი ძალიან საინტერესო მოდული აგროჟურნალისტიკა, რომელიც რა ვიცი, მე არ მიკვირს, რომ პოპულარული არის რეალურად, არჩევითი კურსია, მაგრამ ძალიან ბევრი სტუდენტი ამ კურსს ირჩევს. მასში ინტეგრირდება ერთად სწორედ კლიმატური ცვლილებების გაშუქების და კლიმატგონივრული რეპორტინგის ზოგადად თემები და სტუდენტები ნამდვილად კარგ ნაშრომებს ამზადებენ ამ მიმართულებით, ამიტომ მათთვისაც გვაქვს ეს კონკურსი და მათგანაც ველოდებით ჩვენ განაცხადებს. ნებისმიერ ტიპის მხოლოდ მედიებსაც არ გვაქვს საუბარი, შეიძლება ჩვენ ფერმერების მიმართულებით ძალიან საინტერესო ბლოგერებიც ვყავს. ასევე ვიცნობთ ასეთ ბლოგერებს სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში და მათთვისაც ღია არის მოკლედ ამ კონკურსის კარი. კი. ნათია, ქალბატონო ნათია, ასევე საინტერესო რა ფორმატით შეიძლება წარმოადგინონ ნაშრომები, ვიდეო ბეჭდური ონლაინ თუ როგორ ხდება ეს და სად უნდა აიტვირთოს ეს კონკრეტული ნაშრომები? კი ბატონო, ესე იგი ჩვენ გვაქვს სპეციალური ფორმა, შეუძლიათ ჩვენს გვერდზეც მოძებნან JRCG-ზე. ასევე სხვადასხვა პლატფორმაზე არის გავრცელებული ინფორმაცია ამ კონკურსის შესახებ. ძალიან მარტივი ფორმაა, რომელშიც უბრალოდ შეუძლიათ ლინკის სახით მოგხვეწოდოთ. ეს ლინკი თქვათ იქნება ფაილების გაცვლის სისტემაზე თუ უბრალოდ გამოქვეყნების ლინკი, ეს მათ უნდა გადაწყვიტონ ცხადია და ნებისმიერი ფორმატით შეუძლიათ რომ გამოგვიგზავნონ თავიანთი ნაშრომები. ჯერ კიდევ ვიცი რომ ზოგადად ქართველების ჩვევა არის რომ ბოლო დღეებში აგზავნიან ლომად არის საქართველოსთან განაცხადებით, თუმცა არ მინდა რომ რაღაცნაირად გვინდა რომ საქართველოს, იმიტომ რომ მართლა თავიდან სწორედ თუ კი ნახავთ ესეთ ტიპის კონტენტები უმეტესად საქართველოში ეცდებოდა და შემდეგ მაგალითად მოხდა გამოსვლების გაზიარება და დაიწყო სომხეთმაც წარმოება და შემდეგ აზერბაიჯანმაც, მინდა რომ საქართველოს კონტენტი ჩანდეს ამ კონკურსში კარგად და ველოდებით ჯერ კიდევ განაცხადებს. კი, თქვენ ახსენეთ შეუძლიათ ბოლო დღესაც ატვირთონ და ანუ საინტერესოა ეს ვადებიც კონკრეტულად რომ უთხრათ მაყურებლებს რომ არ მოუნდეთ შემდეგ ბოლო დღეს ატვირთვა ან იდეა გაუჩნდეთ და უკვე დასრულებული იყოს მიღება ეს ვადები შევახსენოთ მაყურებლებს და რა უნდა გაითვალისწინონ მონაწილეებმა, ესეც საინტერესოა. რაც უკვე დრო იწურება პრინციპში 30 ნოემბრის ჩათვლით ვიღებთ ჩვენ განაცხადებს. მათ უნდა გაითვალისწინონ ის, რომ ჩვენთვის ამ შემთხვევაში პრიორიტეტული არის სწორედ ფერმერების ინფორმირება, იმისთვის რომ ფერმერებმა მიიღონ ახალი ცოდნა, ან დაინახონ პრობლემები და მოემზადონ ამ საკითხებისთვის, ადაპტირდნენ იმისთვის, რომ არ დაზიანდეს მათი წარმოება, ასევე ჩვენ ძალიან ყურადღებას ვაქცევთ დარგებს შორის ურთიერთობებს ამ კონტენტში, მაგალითად ასევე თუ კი მაგალითად რაიმე ტიპის თქვათ თუ მევენახეობას ვეწევით და თქვათ პესტიციდების შეტანას ვახდენთ, როგორ მოხდეს ეს ისე რომ მაგალითად მეფუტკრეები არ დააზიანონ, ასეთი ზოგადად დარგთა შორის კავშირებსაც ვეძებთ ყოველ შემთხვევაში ამ კონტენტში და გვაქვს ესეთი კონტენტები სახელზე. და რაც თავარია, უნდა გაითვალისწინონ, რომ ეს უნდა იყოს მართლაც ესეთი ყველა კითხვაზე პასუხისმომცემი კონტენტი, იმისთვის, რომ ფერმერს მერე კითხვები არ დარჩეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. ენას როგორც ხვდებით, ახლა დაშვება გვაქვს სამი ენის, სომხურის, აზერბაიჯანურის და ქართულის, იმიტომ რომ სამხრეთ კავკასიის ქვეყნებზე ვსაუბრობთ. ჟიურიც არის დაკომპლექტებული ძალიან უბრალოდ ვერ ვამბობ წინასწარ ჟიურის წევრებს, მაგრამ ძალიან ავტორიტეტული პიროვნებებით და რაც თავარია, ენებს ფლობენ იმისთვის, რომ ობიექტურად შეაფასონ ჩვენი კონკურსანტების ნაწარმოებები. დაჯილდოება გვექნება უკვე ძალიან მოკლე დროში. 11 დეკემბერს გვექნება დაჯილდოება თბილისში და აქაც სიამოვნებით გეპატიჟებით თქვენს და ნახოთ მეც დიდი ინტერესი მაქვს საბოლოოდ რას გამოავლენს ჩვენი ჟიური. კი ბატონო. მადლობა ძალიან დიდი რომ ვიყავით დღევანდელი დილის ალღის სტუმარი. შევახსენოთ მაყურებლებს ქალბატონი ნათია კუპრაშვილი, ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის ხელმძღვანელი TSU-ს ასოცირებული პროფესორი იყო დილიდან ჩვენთან ერთად. ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ გადაცემა ეხლა და უნდა ვნახოთ სიუჟეტი 11 წლის ანდრიაზე, რომელიც ხელოვანია, უკვე გაგიკვირდება და უფრო უცვლად რა თქმა უნდა ჩვენი კოლეგა მისაუბრებს სიუჟეტში და გაგვაცნობს სიუჟეტის კლიპს. კარგად გაგვაცნობს ანდრიას.
მაღალზე ასახული ყოველი შტრიხი მხატვრის შინაგანი განწყობის ამსახველი ატრიბუტია. ხელოვანის ინსპირაციას დაუგეგმავი მოცემულობა ქმნის. განსხვავებული აღქმა მხატვარს საინტერესო და შეუიარაღებელი თვალისათვის უხილავი დეტალების დაფიქსირების პროცესში ეხმარება და სამუშაო პროცესიც აქ იწყება. 11 წლის ანდრია მსახურაძე უკვე 5 წელია სამხატვრო სტუდიის წევრია. ხელოვნებისადმი ინტერესი ნორჩმა მხატვარმა 2 წლის ასაკში გამოავლინა. დღეისათვის მისი ინტერესის სფერო თიხაზე მუშაობა და სახვითი ხელოვნებაა. ფერწერით უფრო მილამაზ ნახატებს ვქვნი და ძალიან მომწონს, როდესაც ხატავ ნატურმორტს. მე თვითონ რასაც შინაგანად გძნობ, მინდა ეს ჩემს ნახატზე გადავიტანო. ყოფილა ასეთი შემთხვევა, მაგალითად, როდესაც ჩემს სოფელში ვიყავი, გავხედე გარეთ თოვლი იყო და ძალიან მომინდა დახატო. შემდეგ მე მოვედი სახელოსნოში და ეს იდეა მოვუყევი მასწავლებელს და გადავიტანე ფურცელზე. მე ჩემთან ვთამაშეობრები და ჩემთვის ყოველთვის мотивაციას ვაძლევ, რათა უფრო კარგი და ლამაზი ნამუშევრები შევქმნი. ვფიქრობ უფრო მეტად ნამუშევრის ფორმაზე, რადგანაც არ ქონდეს, ანუ ასე ვთქვათ, უშნო ფორმა. როდესაც ნამუშევარი არ გამომივა, მე ამ დეტალებს თავიდან ვქმნი. მე თვითონ ვიფიქრებ ზოგ რაღაცაში მასწავლებელის მეხმარება. როდესაც აკეთებ ნამუშევარს, შესაძლებელია ბზარი გაუჩნდეს და ამას უნდა მიაქციო ყურადღება. დარწმუნებული ვარ, მაგრამ ვშიშობ, რომ რამე ბზარი არ გამომჩნდეს და არ გატყდეს გამოწვის დროს. ხელოვანისათვის ინსპირაციას დაუგეგმავი მოცემულობა ქმნის და შეუიარაღებელი თვალისათვის უხილავი დეტალების დაფიქსირების პროცესში ეხმარება და სამუშაო პროცესიც სწორედ აქ იწყება. ახალბედა მხატვრისათვის ყველაზე საინტერესო რეალური გამოსახულების აღბეჭდვაა, სადაც ხშირ შემთხვევაში ახალგაზრდა ხელოვანი იმპროვიზაციას მიმართავს. ფერებს მე ვარჩევ ნამუშევრის მიხედვით. მაგალითად, ვაკეთებ საშემოდგომო თეფში, უფრო ვურევ საშემოდგომო ფერებს. ხატვის დროს ქმნის სხვადასხვა ჩრდილას, მაგალითად, მე მომწონს ნატურმორტის ხატვა, ნატურმორტზე არის გამოსახული საგნები და სხვადასხვა ჩრდილები უნდა დაამატო, რათა ნამუშევარს თავისი ფორმა მისცე. 2 წლიდან ხატავ, ასევე ვძერწავ პლასტელინებით. ჩემი საყვარელი მხატვარია ნიკო ფიროსმანი, ის ქმნის ნახატებს შავი ფონით, რომელიც მე ძალიან მომწონს. თითოეული ნამუშევარი პატარა ხელოვანის თავგადასავლის შემადგენელი ნაწილია, რომელიც მისი განვითარების ყოველ ეტაპს ასახავს. მე მიხარია ჩემი გაკეთებული ნამუშევრის და იმის შეგრძნება მაქვს, რომ ჩემს ოჯახის წევრებს მოეწონება ჩემი ნამუშევარი. მე ვფიქრობ, ჩემ ნამუშევარზე თუ როგორი გამომივა, მინდა რომ ნამუშევარი გამომივიდეს კარგი და არ გამომჩეს არც ერთი ბზარი. წარმატებები უსურვოთ სიუჟეტის გმირს, ჩვენ კი უნდა გავაგზავნოთ გადაცემა და ეხლა თბილისის დროით ზუსტად 10 საათი სრულდება და უნდა გავიგოთ რა ხდება საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. პირდაპირ ეთერში ჩვენი კოლეგა სოფო ხელაძე შემოგვიერთდება. სოფო, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. მოგესალმებით, ახალ ამბებს მოგიყვებით ამ დროისათვის. პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო საკანონმდებლო პაკეტი, რომლის გათვალისწინებით ანტიკორუფციული ბიურო და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური უქმდება. ანტიკორუფციული ბიურო და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური 2026 წლის 1 მარტიდან იქნება ლიკვიდირებული. ამ ორი სამსახურის ფუნქციები და უფლებამოსილებები კი აუდიტის სამსახურს გადაეცემა. გარდა ამისა, 1 იანვრიდან ბიზნეს ომბუდსმენისა და მისი მოადგილის თანამდებობებიც უქმდება, ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი კი გაუქმდება. პარლამენტმა ბიზნეს ომბუდსმენის შესახებ კანონის ძალადაკარგულად გამოცხადებას მხარი დაუჭირა. საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი ფრაქცია ქართულმა ოცნებამ წარადგინა.
ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე დროებითი ადმინისტრაციულ-ტერიტორიული ერთეულის გაუქმებას და ადმინისტრაციის ლიკვიდაციას პარლამენტმა მხარი დაუჭირა. შესაბამისი გადაწყვეტილება 86 ხმით პირველი მოსმენით მიიღეს. ქართული ოცნების ინიციატივით და მხარდაჭერით ძალადაკარგულად ცხადდება ორი კანონი ყოფილ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარებისთვის სათანადო პირობების შექმნის შესახებ კანონი და ყოფილ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში კონფლიქტის შედეგად საქართველოს ტერიტორიაზე დაზარალებულთა ქონებრივი რესტიტუცია და კომპენსაციის შესახებ კანონი. დროებითი ადმინისტრაცია 2026 წლის 1 იანვრიდან იქნება ლიკვიდირებული. რედაქციული ცვლილებების შემდგომ პაკეტში სპეციალურ წოდებების შესახებ კანონში აქ ცვლილებები არ გვაქვს. ვიზო რეჟიმის შეჩერებაზე გადაწყვეტილების მიღება იქნება უდიდესი სტრატეგიული შეცდომა ევროკავშირის მხრიდან, განაცხადა მაკა ბოჭორიშვილმა. საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ ეს არის მექანიზმი შანტაჟისთვის. მაკა ბოჭორიშვილი იმედოვნებს, რომ საქართველოს მოქალაქეებთან დაკავშირებით ასეთი გადაწყვეტილება არ იქნება, თუმცა აქვე აღნიშნავს, რომ არსებული ბიუროკრატიის პირობებში რამე გადაწყვეტილების რაციონალურობაზე წინასწარ საუბარი გაუჭირდება. მინისტრმა აღნიშნა, რომ საქართველოს დამატებითი ანგარიშიც გააგზავნა აგვისტოში, რომელშიც აღნიშნული იყო, რომ მიღებული კანონები ლეგიტიმურმა პარლამენტმა მოქალაქეების ინტერესების შესაბამისად მიიღო. ათონელის სასახლესთან 4 ოქტომბერს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით დაკავებული პოლიტიკოსების საქმე არსებითად განსახილველად სასამართლოს გადაეცა. მოსამართლე ირაკლი შვანგირაძემ ყველა მათგანის მიმართ შეფარდებული აღკვეთი ღონისძიება პატიმრობა გადასინჯა და ძალაში დატოვა. ცნობისთვის მურთა ზოდელავას, პაატა ბურჭულაძეს და ირაკლი ნადირაძეს ბრალდება ჯგუფური ძალადობის ორგანიზებასა და ხელმძღვანელობას ედავება. ასევე წარდგენილი აქვს ბრალდება მოწოდებებზე კონსტიტუციური წყობილების ძალადობის შესვლისკენ და სახელმწიფო ხელისუფლების დამხობისკენ, რაც ასჯელის სახედ და ზომად 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დღეს კი თბილისის საქალაქო სასამართლოში 4 ოქტომბრის მოვლენებთან დაკავშირებით დაკავებულ 54 ბრალდებულთაგან ნაწილის წინასასამართლო პროცესი გაიმართება. უცხოეთის სიახლეები ჰონგ-კონგის ტაიპოს რაიონში საცხოვრებელ კორპუსებში გაჩენილი მასშტაბური ხანძრის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 44-მდე გაიზარდა. დაკარგულად ითვლება 279 ადამიანი, ინფორმაციას BBC ავრცელებს. საცხოვრებელი კომპლექსი, სადაც ხანძარი გაჩნდა 8 შენობისგან შედგება და 2000-მდე საცხოვრებელ ბინას ითვლის, სადაც 4600 ადამიანი ცხოვრობს. მედიის ცნობით, ცეცხლი მაშინ გაჩნდა, როდესაც ტერიტორიაზე მიწისქვეშა სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობდა. მომხდართან დაკავშირებით სამშენებლო კომპანიის 3 აღმასრულებელი დირექტორი დააკავეს სიცოცხლის გაუფრთხილებლობით მოსპობის ბრალდებით, რომელიც დაკავშირებულია აალებადი მასალების, მათ შორის ბამბუკისა და პოლისტიროლის ქაფის გამოყენებასთან, რამაც შესაძლოა ხანძრის სწრაფად გავრცელება გამოიწვია. ხანძრს, რომელსაც უმაღლესი მეხუთე დონე მიენიჭა, 8-ზე მეტი მეხანძრე ებრძვის. თეთრ სახლთან ახლოს ეროვნული გვარდიის 2 ჯარისკაცი ცეცხლსასროლი იარაღით დაჭრეს. მედიის ინფორმაციით დაჭრილთა მდგომარეობის შესახებ დეტალები ჯერჯერობით უცნობია. პოლიციაში განაცხადეს, რომ ეჭვმიტანილი დაკავებულია და შემთხვევის ადგილი უსაფრთხოა. თეთრი სახლის პრესპიკერმა კაროლინ ლევიტმა აღნიშნა, რომ დონალდ ტრამპი მომხდარის შესახებ ინფორმირებულია, როგორც მედია წერს, ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი სროლის დროს უესტ პალმ ბიჩის გოლფის მოედანზე იმყოფებოდა. ვაშინგტონის პოლიციის დეპარტამენტის წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ ჯერჯერობით უცნობია თავდასხმის მოტივი და ის თუ რა იარაღი გამოიყენა ეჭვმიტანილმა. ევროპარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, რომელიც სოციალური ქსელების მომხმარებელთა ასაკს ზღუდავს. დოკუმენტის მიხედვით მინიმალური ზღვარი 16 წელია. მიზეზად ევროპელი დეპუტატები მოზარდებში ონლაინ ზემოქმედებისგან ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების ზრდას ასახელებენ. ევროპარლამენტის რეზოლუცია ასევე ითხოვს ონლაინ ვირტუალური საგნების აკრძალვას, რომლებიც რეალური ფულით იყიდოთ. ევროპარლამენტის რეზოლუციას იურიდიული ძალა არ აქვს და ის მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათს ატარებს. პრაღა 3 დღის მანძილზე კონტაქტურ კარატეში საერთაშორისო ტურნირის Open Praga 2025 მასპინძლობდა, რომელშიც ყველა საკობრივი კატეგორიის 12 ქვეყნის 500-მდე სპორტსმენი მონაწილეობდა. საქართველოს ნაკრები ტურნირზე 35 სპორტსმენით იყო წარდგენილი, მათგან 30-მა სხვადასხვა სინჯის медаლი მოიპოვა და საერთო გუნდურ ჩათვლაში პირველი ადგილი დაიკავა. საქართველოს ნაკრების ანგარიშზე 12 ოქროს, 11 ვერცხლისა და 7 ბრინჯაოს медаლი. აღსანიშნავია, რომ 3 მებრძოლი, რომლებსაც 18 წელი ახლახან შეუსრულდათ, უკვე დიდების
გუნდების კატეგორიაში ასპარეზობდა. ახალგაზრდებში ევროპის მოქმედი ჩემპიონი დავით ზნელაძე ტურნირის გამარჯვებული გახდა. ჩემპიონის ტიტული მოიპოვა ევროპის მოქმედმა ვიცე-ჩემპიონმა დიმიტრი მსხალაძემ, რაც შეეხება ნიკა ნაგერვაძეს, მან Open Praga ვიცე-ჩემპიონის ტიტულით დაასრულა. ჩვენი სპორტსმენები უკვე დაბრუნდნენ სამშობლოში და მომავალი ტურნირებისთვის მზადება დაიწყეს. დეკემბერში ბათუმში საქართველოს ახალგაზრდული ჩემპიონატი გაიმართება. აქვე გეტყვით, რომ 2026 წლის მაისში ჩვენი ქალაქი კონტაქტურ კარატეში ევროპის ჩემპიონატს უმასპინძლებს. კონკურენცია იყო საკმაოდ ნორმალური, ასე რომ ვთქვათ, სამი ბრძოლა ჩავატარე. ფინალს გამოვყოფდი ამ ბრძოლიდან, 13 ქვეყანა მონაწილეობდა და გუნდურ ჩართვლაში პირველი ადგილი ავიღეთ. მემზადებით ევროპის ჩემპიონატისთვის, რომელიც სტარტდება მაისში და მემზადებით ამ ტურნირისთვის. მე ჩავატარე სამეცხოვე სამი მოვიგე და ძალიან გახარებული ვარ. ჯერ უნერვიულობდი, მაგრამ როცა გავედი შეჯიბრზე და რო გამოვედი, ვფიქრობდი, რაზე უნერვიულობდი, არაფერი არ იყო სანერვიულო. ვინც რა მედალებიც აიღო, ძალიან კარგია და ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი мотиваცია. ასეთი იყო ახალი ამბები 10 საათისთვის, მთავარი პირდაპირ ეთერში 12 საათზე დაბრუნდება. დაუბრუნდით ეთერში, შევახსენოთ მაყურებლებს, ვინც ახლა შემოგვიერთდა, თქვენ უყურებთ გადაცემა დილის ალღა, სტუდიაში მე დემე ზოიძე და ანა შამილაძე ვმუშაობთ. ეხლა კი უკვე ტრადიციულად უნდა ვნახოთ მეზღვაურის დღიური რუბრიკა, რომელსაც ლილიანა საითაძე ამზადებს, ჩვენი კოლეგა ყოველ ხუთშაბათს. დღეს რუბრიკა მეზღვაურის დღიურში ლილიანა საითაძე სარეიდო კატარღას ხალთაზე და მისი ცვლის მექანიკოს ჯემალ წუწუნავაზე მოგიყვებათ, რომელიც აგერ უკვე 28 წელია ამავე გემზე მუშაობს. თუ რასან ვის ემსახურება სარეიდო კატარღას ხალთა და მისი ეკიპაჟების წევრები, ვნახოთ რუბრიკაში. ბათუმის საზღვაო ნავსადგურში ყოველ გემს თავისი ისტორია აქვს. ისტორია, რომელიც ადამიანების ხელში, მათ ნაბიჯებში და სუნთქვაში იწერება. დღეს ერთ-ერთ გემზე და ადამიანზე მოგიყვებით, რომელსაც ამ გემთან 28 წლის გზა აკავშირებს. ეს ისტორია სარეიდო კატარღას ხალთაზე და მისი ცვლის მექანიკოს ჯემალ წუწუნავაზეა. ადამიანზე, რომელმაც აირჩია ზღვა, ან იქნებ პირიქით, ზღვამ აირჩია ის. ჩემი ბაბუა 1-2 კაპიტანი იყო და გადმოცემით საუბრით მე შემიყვარდა ზღვა, დამამთავრე სასწავლებელი საზღვაო და ვაგრძელებ დღესაც ამ პროფესიით მუშაობას. ჯემალი ნენელა შეეჩვია ამ სამყაროს, სადაც ყოველ დილას ახალი ამინდი, ახალი ტალღა და ახალი პასუხისმგებლობა ხვდებოდა. მისთვის მექანიკოსის ოთახი ჩვეულებრივი სამუშაო სივრცე აღარ იყო. ეს ადგილი იქცა მისი დღის ფიქრების დასაწყისადაც კი. როდესაც ძრავის ხმას უსმენდა, თითქოს კატარღის შინაგან სამყაროში შედიოდა. თითოეული ზუზუნი, თითოეული ბგერა მისთვის ნათელი მინიშნებები იყო, რას ეუბნებოდა ხალთა, რა აწუხებდა და რა სჭირდებოდა. მანქანა განყოფილებაში ჩავდივარ, აბსოლუტურად ძრავის ირგვლივ. ვამოწმებ თუ რამე არის გაჟონვა ხო არ არის, ხომ არ არის დაზიანებული, ამოვდივარ მე და ვაგრძელებ ჩვეულებრივად ვახტას. ხალთის ფუნქცია არის, რომ როდესაც შემოვა უცხოეთის გემები და დგანან რეიდზე სანამ პორტში შემოვლიან, მანამდე არის მაგინთან მომსახურება. მომსახურებას ეწევა თვითნებურად არის სპეციალური აგენტები, აგენტების საშუალებით ჩვენ გვეძლევა ინფორმაცია, რომ თუ რომელ გემს უნდა მივადგეთ, რა ჭირდება, მეზღვაურის გადაყვანა იქნება, დოკუმენტაციის ადგენა იქნება, კომისიის ადგილზე გასვლით და იქანის შემოწმება იქნება და ყოველთვის ჩვენ მზად ვართ, მზადყოფნაში ვართ ეკიპაჟის ყველა წევრები. ხალთა ბათუმი 2. გისმენთ ხალთა? გავდივართ რეიდზე. ხალთის ირგვლივ, როდესაც საღამო იყო ზაფხულის გამშვენიერი ამინდი და გავედით რეიდზე.
გადავიყვანეთ კომისია, რომ და ისე მოხდა, რომ აგენტმა და კომისიამ დააგვიანა ჩამოსვლა. ამოვარდა ქარი, საშინელი. გავაფრთხილეთ, დაურეკეთ რამოდენიმეჯერ, რაც გავაფრთხილეთ, მაგრამ აგენტმა თუ არ გააფრთხილეს, კი ვერ ჩამოდიოდე. და როდესაც დამთავრდა ეს და ჩამოვიდნენ, აი შტომტრაპთან გემთან რომ მივეით ახლოს, არ 2 მეტრზე უფრო მაღალ სიმაღლეზე გვაქანავებდა. როგორც იქნა ეკიპაჟის წევრები ეს კომისია გადმოვსხით, ამოვიდით მაგრამ გზაში ძალიან გაგვიჭირდა. აქედანი დანიშნულების ადგილას თითქმის 1 საათი დაგჭირდა რომ გავსულიყავთ, მაგრამ უკან ოდესაც მოვბრუნდით, ისეთი საშინელი ამინდი იყო, რომ გემი იხრებოდა 35 და 45 გრადუსამდე. და აი წარმოვიდგინე ახლა ეს კომისიას ეშინოდა, განიცდიდნენ, ყველა კივოდა, წივოდა და ეკიპაჟის წევრები თან გემს უნდა უყუროთ, თან ეკიპაჟის წევრებმა უნდა გააკეთო ის რომ რასაც უსაფრთხოება ქვია და აგინსაც უკვე სახეზე ფერიც აღარ ქონდნენ ესე იმ დღეში იყვნენ. ჩვიდობიანად დასრულდა გამოვეითმა დაგხვდა 2 საათი თითქმის გამოსვლას. ისე ნელა დავდიოდით, უკვე აღარ შეგვეძლო წინამორბედება ძალიან დიდი ქონდა ტაღლისაგან. მართალია, გემისა და მგზავრების უსაფრთხოება მის საქმეში პრიორიტეტია, მაგრამ მისთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია შორეული წყლებიდან ჩამოსულ ეკიპაჟთან ურთიერთობაც. ის მათი მეგზური და ჩვენი ქვეყნის პირველი სახეა, ისევე როგორც სხალთის ეკიპაჟის სხვა წევრებიც. თქვენ წარმოიდგინეთ, ახმედაც ფეხი არ აქვს დავიჯებული 5-6 თვე და გამოდიან. ოდესაც გამოდიან ნაპირზე, ყველაფერი აინტერესებთ. და ძალიან ბევრი გვეკითხება თუ სად არის რესტორანი, სად არის დროის გასატარები, დისკო-ბარები, სად არის ისეთი სანახაობა, რომ სამახსოვროდ ფოტოები გადავიღოთ და ასეთი რაღაცები მეზღვაურის ცხოვრება სულ სხვანაირი არის მაინც. მაგრამ ის რასაც მათ უნდათ და სურვილი აქვს და ყოველთვის ჩვენ ვცდილობთ რომ დააკმაყოფილოთ ჩვენ მაგუთქო რომ უფრო მეტი კარგი ყურადღება შტაბიჭილება ქონდეს ჩვენს კუთხეზე ჩვენ ქალაქზე. შორეულ ნაოსნობაში კი მქონდა, მაგრამ ოჯახურმა პირობებამ არ მომცამა ეს საშუალება. მე მამაჩემი გადამეცვალა, პატარა ბავშვი ვიყავი. ოჯახში ხელმოკლედ ვიყავ, დედაჩემი გაგზავნა. 2 ძმა და 2 და ვიყავ. მაშინ კი ძალიან 60-იან წლებში ძალიან გაჭირვება იყო 70-იან წლებში. იმინდოდა წავსვლა, მაგრამ ის დედაჩემის გულიც უნდა მომეგო და ვარი არ უნდა მეთქვა იმისათვის, რომ შვილო ერთი მყავხარ და შორს ახვიდიან და ზღვაში რა გინდა, როდესაც ზღვის ტალღებზე თამაში ჯობია ნაპირზე იყო და ჩემ გვერდით იყო. ხელკი არა და მაინც გადავწყვიტე რომ დავრჩენილიყო აი ნაპირზე. მაგრამ ადგილზე მაინც ზღვაში ვარ და მაინც იმ პროფესიით ვაგრძელებ ცხოვრებას. უკვე 28 წელია რაც ის ზღვასთან ერთად სუნთქავს. 28 წელია რაც მის ხელებს, მის ყურსა და მის შრომას სხალთის ყოველი გასვლა და დაბრუნება აბარია. და დღემდე, ყოველი ახალი რეიდის წინ, ჯემალი ისევ ისე შვიდად ჩადის ზრავის განყოფილებაში. თითქოს ამ პატარა ოთახში იმალება მისი ცხოვრების ყველაზე დიდი სიმშვიდე. ეს არის ერთი ადამიანისა და ერთი კატარხის ისტორია. მათ მიერ ნაპირზე დატოვებული უხილავი კვალი, რომელიც ზღვით იწყება და ზღვაშივე ბრუნდება. დავბრუნდით ეთერში, მადლობა ამ რუბრიკის ავტორს, ნამდვილად მნიშვნელოვანია საპორტო ქალაქში აჭარის ტელევიზიას ჰქონდეს მსგავსი რუბრიკა, იმიტომ რომ სწორედ ის ყველაფერი რაც გვაქვს ჩვენ განაპირობა იმან რომ საზღვაო ქალაქი ვართ და ის გემრიელი პროდუქტები რაც ჩვენს ქალაქში არის და ჯერ კიდევ და უფრო დასახვეწია ყველაფერი იმის დამსახურებაა რომ საპორტო ქალაქი გვაქვს მოკლედ ამავე თემაზე ვაგრძელებ საუბარს 30 ნოემბრიდან 2 დეკემბრამდე ბათუმში მესამე საერთაშორისო გასტრონომიული ფორუმი გასტრო ბათუმი ჩატარდება ფორუმის ფარგლებში მიშლენის ვარსკვლავის მქონე რესტორნების შეფების საფრანგეთის
ჩინეთიდან, იტალიიდან, პორტუგალიიდან ცნობილ ქართულ შეფებთან და ექსპერტებთან ერთად თევზის როლზე, შავი ზღვის გემოებსა და გასტრონომიაში თანამედროვე მიდგომებზე ისაუბრებენ. თემაზე აჭარის ტურიზმისა და კულტურის დეპარტამენტის უფროსთან თინათინ ზოიძესთან ერთად ვისაუბრებთ. ქალბატონი თინათინი ჩვენთან არის სტუდიაში. მადლობა რომ ხართ დღევანდელი დილის ალღისმარ და მოკლედ გემრიელი ნაწილი ბოლოში შემოვიტო. კი, ნამდვილად მე ძალიან მიყვარს ზღვის პროდუქტები და ჩემი საყვარელი პროცესია განსაკუთრებით აი ზღვის სანაპიროს, ჩვენი ქალაქის ზღვის სანაპიროზე განთავსებულ რესტორნებს, როდესაც ვეწევი ხოლმე და ვაგემოვნებ სხვადასხვა კერძს. სანამ წლევანდელ გასტრო ფორუმზე დავიწყებთ საუბარს და დეტალებს გაგვიზიარებთ, ვისაუბროთ ზოგადად ამ ფორუმზე და მის მიზანზე, რას აძლევს ჩვენს რეგიონს ეს ფორუმი. მოგესალმებით მაყურებელს, დილა მშვიდობის. ჩვენ როდესაც საუბრობთ რომ გვინდა აჭარა გახდეს 4 სეზონის მდგრადი ტურისტული მიმართულება, ეს რა თქმა უნდა არ არის მხოლოდ სიტყვები, ეს არის პროცესი, რომელიც მოიაზრებს ყველა კომპონენტის განვითარებას, რაც აუცილებელია ადამიანების მოგზაურობისთვის. ეს იქნება სატრანსპორტო ქსელი, ეს იქნება ინფრასტრუქტურა, ეს იქნება ღამისთევის ობიექტები, ეს იქნება კვების ობიექტები, გასტრონომია და ასე შემდეგ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ტურიზმის დეპარტამენტს მთელი წლის განმავლობაში გადანაწილებული აქვს ღონისძიებები, რომელიც უშუალოდ ძირითად ტურისტული კომპონენტების განვითარების უბას ისახავს მიზნად და კულინარია ერთ-ერთი მათგანია, რომლის განვითარება ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელობას წარმომავლობანია განსაკუთრებულად. უნდა აღინიშნოს, რომ ქართული გასტრონომია ძალიან მდიდარია. ყველა რეგიონს საქართველოში თავისი გემოები, თავისი არომატები აქვს და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ეს კულინარია მაგალითად მხოლოდ აჭარას თუ ავიღებთ 140 უნიკალური კერძი აქვს ქართული ზოგადი გასტრონომიისგან განსხვავებით და საკუთარი ამ პატარა რეგიონს 140 საკუთარი კერძი აქვს. რა თქმა უნდა შესაძლებელია. კი, რა თქმა უნდა შესაძლებელია რომ ეს 140 კერძი ერთის მხრივ ისე განვითარდეს რომ ყველა ჩვენთან ბათუმში ჩამოსულ, აჭარაში ჩამოსულმა ვიზიტორმა ნებისმიერ რესტორანში რო შევიდეს, კვების ობიექტში ჰქონდეს საშუალება რომ დააგემოვნოს ტრადიციული კერძები, მეორე ჰქონდეს მას საშუალება რომ თანამედროვე მოთხოვნების შესაბამისად, სტანდარტების შესაბამისად კონკრეტულად ამ კერძებზე შეიქმნას ეგრეთ წოდებული სტრიტ ფუდები, წასახემსებლები, წასალუკმებლები, განვითარდეს. ანუ ჩვენი სამზარეულო იძლევა საშუალებას იმდენად მრავალფეროვანი გემოები გვაქვს, იმდენად მრავალფეროვანი სანელებლებია გამოყენებული ქართულ გასტრონომიაში. ხალხს ბოდიში ჩაგეჭრებით, არაერთი ტურისტის გამსმენია, რომ ის მთავარი მიზეზი, რის გამოც ჩამოდიან ადამიანები საქართველოში, ეს არის სამზარეულო. რა თქმა უნდა, ქვეყანა, რომელიც 8000 საჭმელად ჩამოიბენა მე არ მიკვირს, იმიტომ რომ გემოები ზოგადად, ეხლა ყველა მოგზაურობს დღეს და ყველა ნახულობს ძალიან ბევრ ქვეყანას და ვიცით რომელი სამზარეულოებია მთელ მსოფლიოში ცნობილი, რითი არიან ისინი ცნობილი და ასე შემდეგ და თამამად სიამაყით შეგვიძლია ვთქვათ, ეს არ არის რაღაც თავის მოწონება, ქართული სამზარეულო მართლა არის რეალობა, რომლის პოტენციალიც შესაძლებელია ძალიან მცირე პროცენტით იყოს ამ ეტაპზე ათვისებული. ქვეყანა, რომელსაც 8000 წლის ისტორია აქვს ღვინის წარმოების, რა თქმა უნდა, შეუძლებელია ღვინოსთან ერთად დიდარი გასტრონომია არ კონდეს და შესაბამისად ჩვენი მიზანია ერთის მხრივ რომ ეს ტრადიციული კერძებზე მეტმა ახალგაზრდა შეფმა იცოდეს, მეტმა ადამიანმა გაიგოს და შესაბამისად გაიტანოს კვების სივრცეებში, მეორე ჩვენი მიზანია რომ მისი განვითარება მოხდეს და ზოგადად ქუჩაში იქნება თუ მცირე კვების ობიექტებში მისი მოდერნიზებული ვარიანტები შეიქმნას და მესამე მთავარი ჩვენი მიზანია რომ ქართული გასტრონომიის ის დიდი პოტენციალი რომელიც მის საერთაშორისო მასშტაბით გატანას გულისხმობს ქართულ გასტრონომიას აქვს საშუალება ისეთი გემოები აქვს რომ მსოფლიოს ნებისმიერი წამყვანი გასტრონომიის ობიექტი კვების ობიექტი პარიზში, ლონდონში, მილანში ნებისმიერ წერტილში დედამიწაზე შევიდეს მიშლენის ვარსკვლავის შეფებში და იქ არსებული მენიუები ში დაიმკვიდროს ადგილი. ეს ლევანდელი ფორუმზე აქცენტი გაკეთდა ზღვის პროდუქტებზე. რაც შეეხება ზოგადად გასტრონომიულ ფორუმს, ჩვენ უკვე ვატარებთ მესამეჯერ. ორი წლის თემა იყო ზოგადი აჭარული გასტრონომია, რადგან ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ზოგადი პოტენციალი უფრო მეტ ადამიანს სცოდნოდა და მეტი ადამიანი მოგვეცვა და გვეთქვა რამდენი კერძი გვაქვს, სახელებით სცოდნოდათ მათ და დღეს ეს ნაწილობრივ მიღწეულია.
იმიტომ რომ გამოიცა სპეციალური სახელმძღვანელოები, სადაც ეს რეცეპტები შეკრებილია, დამუშავებულია და საოჯახო ტიპის სასტუმრო სახლებით ძალიან აქტიურად იყენებენ. მიმდინარე წელს, რა თქმა უნდა, ჩვენ ავიღეთ ზღვის პროდუქტები და აკვაკულტურა მთავარ თემად, იმიტომ რომ საზღვაო რეგიონია აჭარა და შესაბამისად, რა თქმა უნდა, კულინარია ზღვის რეგიონში წარმოუდგენელია ზღვის პროდუქტების გარეშე. ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს ამ მიმართულებით და სამწუხაროდ ისეთი ფორმით არ არის წარმოდგენილი კვების სივრცეებში და მრავალფეროვნებით, როგორიცაც ვისურვებდით. მაგალითად, ლაზური სამზარეულო არის ძალიან მდიდარი. ისეთი კერძებია, ისეთი არომატებია, ეხლა ჩვენ როცა ჩამოვიყვანეთ, უცხოელი ექსპერტები და ამ ყველაფერს ხედავენ, გაკვირვებული არიან, გაოცებული არიან, რამდენად დიდი პოტენციალია და ცალკე თევზი, ლაზები, კოლხეთი, ეს არის კულტურა, ტრადიცია, ამბავი, კულინარიის და ხალხის, რომლის გატანაც ძალიან კარგად შეიძლება და რა თქმა უნდა ჩვენ იმის ფარგლებში, კონფერენციის და ფორუმის ფარგლებში ჩამოყვანილი ყავს ისეთი მაღალი რანგის შეფები, როგორიც არის მაგალითად ვასკო კოელიო სანტოში, რომელიც 2024 წლის სოფლიო შეფების შეჯიბრების გამარჯვებულია, მიშლენის ვარსკვლავის ფლობელი შეფია და შესაბამისად ასევე ჩვენ ყავს იტალიიდან, პორტუგალიიდან, საფრანგეთიდან მაგალითად ფერანდის უმაღლესი სკოლის, გასტრონომიული სკოლის შეფ ინსტრუქტორები, რომლებიც ჩვენ ადგილობრივ შეფებთან ერთად, ძალიან მაღალი რანგის ქართველ შეფებთან ერთად მთელი 3 დღის განმავლობაში ჯერ პირველ დღეს იქნება ზოგადი დისკუსიები, ზოგადი განხილვები უშუალოდ ჩვენს პოტენციალებზე, სხვადასხვა ლოკაციაზე, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია რომ მთლიანი სამზარეულოები დაიხუროს და პროფესიონალ მათ აქვს თავიდანთი სტანდარტები, მოთხოვნები. პირველ დღეს უფრო მეტ ადამიანს მოვიცავთ, ეს არის 100 ადგილობრივი შეფი, რომლებისთვისაც ერთ დიდ სივრცეში ჩატარდება ეს დისკუსიები, მოისმენენ სხვადასხვა ტიპის ახალმიდგომებს თევზეულთან დაკავშირებით, გავაცნობთ ასევე ადგილობრივ შეფებს თევზეულთან დაკავშირებულ ჩვენ დიდარ ტრადიციებს, შესაძლებლობებს და 1 დეკემბერს და 2 დეკემბერს უკვე იქნება დღისით ორივე დღეს დილით და საღამოს 2-2 სესია 15-20 ადამიანისთვის, იქ უკვე პროფესიონალი შეფზარეულები დაესწრებიან და რა თქმა უნდა ეს ჩვენი შეფები, რომლებიც ბათუმში იმყოფებიან, სპეციალურად დაგეგმილი პროგრამა, ყველა შეფს ადგილობრივს აქვს თავისი შესაბამისი სტეიშენები, როგორც სტანდარტის მიხედვით არის პროდუქცია და შესაბამისად ისინი სწავლობენ ყველა იმ საჭირო ახალ ტექნიკას, რაც თევზეულთან მუშაობასთან არის დაკავშირებული. ქაბატონო თინათინ, საინტერესოა, ვის შეიძლება ამ ღონისძიებაზე ამ დღეებში დაასწრება, მაგალითად ჩვენ თუ შეგვიძლია რომ მოვიდეთ, დავესწროთ ამ კონფერენციას და როგორ ხდება ზოგადად და დავაგემოვნოთ ის საოცარი მენიუ, რომელიც გვაქვს ჩვენ და გადავხედეთ. მისაყოლებელი და წასალუკმებელი მომეწონა განსაკუთრებით. ჩვენ დასწრებაც ისე გვაქვს გათვლილი ამ ღონისძიებაზე, რომ მაქსიმალური შედეგი მოიტანოს. შესაბამისად ფორუმს ესწრება როგორც მედიის წარმომადგენლები, ასევე შეფმზარეულები, მაინც აქცენტი შეფმზარეულებზეა და წამყვანი სასტუმროების გენერალური მენეჯერები, რადგან მათ უნდა გადაწყვიტონ მენიუებში ცვლილებების შეტანა, თვითონ მენეჯერმა უნდა დაინახოს საჭიროება კონკრეტულად გამრავალფეროვნების მენიუს და რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი მიზანი მაინც შეფმზარეულები არიან. რა თქმა უნდა თქვენ მოიაზრებით, იმიტომ რომ თქვენ გარეშე ვერ გავაგებინებთ ადამიანებს დღეს მედია და ტელევიზია ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი საშუალებაა, რომ ყველა ის მესიჯი, ყველა ის ინფორმაცია და პრიორიტეტი, რაც რეგიონს აქვს, თამამად გავაცნოთ, აუხსნათ და მივაწოდოთ ინფორმაცია და თქვენ ყოველთვის გვიდგახართ გვერდით, ამიტომ ოფიციალურად გეპატიჟებით. თან მთავარი ამბავი, რაც არის მაგალითად 100 ადამიანისათვის პირველ დღეს ფორუმზე, შემუშავდა სპეციალური სადემონსტრაციო ვახშამი, ისეთი ვახშამი, რომელიც შესაძლებელია გაკეთდეს მსოფლიოს ნებისმიერ რესტორანში, პორციული ვახშამი, რომელიც არის სადემონსტრაციო, რომელსაც ადგილობრივი შეფები და ეს უცხოელი შეფები ერთად ამზადებენ და ყველაფერი არის შავი ზღვის პროდუქტებზე, ყველაფერი არის შავი ზღვის პროდუქტებით და იმ კერძებით მაგალითად როგორც არის ქაფშია ტაღანაი, ქაფშია მჭიდი, ანუ ის ჩვენი კერძები არის ინსპირაციით შექმნილი, ჩვენი კერძების ინსპირაციით შექმნილი ისევ ჩვენი კერძებია, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ავთენტური სახე ჩვენმა კერძებმა შეინარჩუნოს. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის გემოები, რაც არის ქართული, შევინარჩუნოთ და რაღაც ახალი კერძების, რა თქმა უნდა, ახალი კერძების საწინააღმდეგო არაფერი არ გვაქვს და მრავალფეროვნება
ძალიან კარგია, თუმცა ჩვენთვის მთავარი მიზანი მაინც ჩვენი ტრადიციების შენარჩუნება არის ამ მიმართულებით და გემოების შენარჩუნება, რაც შეეხება მეორე და მესამე დღეს რეგისტრაციები შეფებისთვის უკვე პროფესიონალურად გახსნილია სერვის აჯარაჯიზე, ნებისმიერ დაინტერესებულს შეუძლია დარეგისტრირდეს, თუმცა ყველა ვერ მიიღებს მონაწილეობას დაახლოებით 2 დღის განმავლობაში, სადღაც 80 ადამიანისთვის არის დაგეგმილი ეს ტრენინგი და 15-20 ადამიანი ჯგუფებად წარმოვიდგინოთ, უნდა ეს არის პროცესი, რომელშიც ყველა ადამიანი ვინც დარი ტრენინგდება, მისთვის სპეციალური დრო, სპეციალური სივრცეა გამოყოფილი და რამოდენიმე სასტუმროში დახურულია ამ შემთხვევაში სამზარეულოები და დათმობილია ამ ტრენინგების. ხავატანთია თქვენ ახსენეთ რომ თქვენ ამბობთ რომ ახლა ეს ყველაფერი ხელშეუწყობს თევზის კულტურის და იგივე ზღვის პროდუქტების კულტურის განვითარებას ჩვენს რეგიონში და ქალაქში და როგორ ფიქრობთ აი აქამდე რა უშლიდა ხელს და რატომ დარჩა საჭირო რომ ჩართულიყავით თუნდაც თქვენი დეპარტამენტი იმისთვის რომ ხელი შეგეწყოთ ამ ყველაფრის განვითარებაში მაშინ როცა საზღვაო ქალაქი ვართ და ეს ყველაფერი მოყვება ისტორიულად. ხელს არაფერი არ გვიშლიდა, რა თქმა უნდა, უბრალოდ ეს არის განვითარება, ზოგადად არის პროცესი. და საჭიროება, როცა რა თქმა უნდა, ეხა ბათუმლები ყოველთვის მიდიან თევზის ბაზარში, მიირთმევენ თევზს და ეს არ არსებობს, რომ ზღვის კულტურა საზღვაო რეგიონში არ იყოს. თუმცა, როდესაც ჩვენ გვინდა, რომ ეს ჩვენი კულტურა უკვე ძალიან ფართოდ გადავიტანოთ სარესტორნო სივრცეებში, განვავითაროთ, რა თქმა უნდა, მას ჭირდება გარკვეული დრო, მას ჭირდება გარკვეული ხედვა და რა თქმა უნდა, ჭირდება ცოდნა. ჩვენ გვჭირდება ძალიან ბევრი ცოდნა, სწორად როგორ განვავითაროთ ეს ყველაფერი და ჩვენი ქვეყანა ამ ეტაპს ეხლა გადის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის პოტენციალი რაც გვაქვს, ანუ ჩვენ არაფრის მოგონება, მოფიქრება არ გვჭირდება, ყველაფერი გვაქვს, ცხადია როგორც ტრადიცია თევზის კულტურის კუთხით ჩვენ არ შეიძლება არ ვახსენოთ ლაზური კულტურა, არ შეიძლება არ ვახსენოთ კოლხური კულტურა და ის ისტორია, რაც თუნდაც არგონავტიკიდან იწყება. ჩვენ ქვეყანაში ზოგადად ნაოსნობა, მეთევზეობა ძველი წელთაღრიცხვით მე-13 საუკუნიდან კი საუკუნიდან უკვე არგონავტიკაშიც კი არის მოხსენიებული, რომ კოლხეთს ამ დროს ჰყავდა ფლოტი, რომელიც ბერძნულ ფლოტზე სწრაფად ცურავდა და შესაბამისად ბადეები და მეთევზეობა ძალიან აი მაგალითად გამონათქვამებიც კი არსებობს, რომ აი ლაზების ბაღი ზღვაა და ლაზური კულტურა ძალიან ეს არის ჩვენი, ანუ ქართული კულტურა, რომელიც განვითარებას ძალიან აქტიურად შეიძლება და რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ კერძო სექტორთან ერთად, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ნიჭიერი შეფია, რომელიც აქტიურად მუშაობს დღეს სარესტორნო სივრცეში უკვე რო შეხვალ ძალიან ბევრი განახლებული კერძი ისედაც ხდება და ჩვენ ამ მიმართულებით სხვადასხვა უწყებასთან ერთად აქტიურად გავაგრძელებთ მუშაობას, რომ ერთის მხრივ მოვახდინოთ ჩვენი არსებული კერძების კიდევ უფრო მეტად პოპულარიზაცია, როგორც ზღვის სანაპირო ზოლში, ასევე მთიან მუნიციპალიტეტებში და მეორეს მხრივ შევქმნათ ისეთი გასტრონომიული შედევრები, რომელიც დაამშვენებს საერთაშორისო რესტორნის ქსელებს და ჩვენ ქვეყანას კულინარიით კიდევ უფრო მეტ პოპულარიზაციას მოუწევს. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები თქვენ ამ ყველაფერში. ჩვენ კი მაყურებლებს შევახსენოთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო თინა თინზოიძე, აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის უფროსი. პრინციპში ჩვენი საეთერო დროც დასასრულს მივახლოვდა, დრო არის დავიმშვიდობოთ ჩვენს მაყურებლებს. ასეთი იყო დღევანდელი დილის ტალღა. ხვალამდე გემშვიდობებით, მადლობა რომ გვიყურეთ.